დილამ შვიდობის დღეს 7 მარტია ზუსტად 9 საათი და მე ბახაბრებაძე, მანიკა ასათიანი და კახა კინწურაშვილი წარმოგიდგენთ განაცემა დილის შოუ. დილამ შვიდობისა 9 საათია როგორც ბახვამაღნიშნდა და ჩვენ ტრადიციულ დროს ვიწყებთ ერთად მუშაობას იმისათვის რომ თქვენი დღე გავხადოთ უფრო ხალისიანი, ინფორმაციულად დატვირთული და მოკლედ ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს ვუმასპინძლოთ თქვენთან ერთად. დილამ შვიდობის მოგესალმებით ყველას და ტრადიციულად უნდა გადავავლოთ თვალი ვიდეო ანონსს რა რომ შევიტყოთ რა გველოდება წინ 3 საათ ნახევრის განმავლობაში. მოგესალმებით ამერიკიდან, ნიუ-იორკის შტატიდან, ცხოვრობ ესპანეთის დედაქალაქ მადრიდში. მოგესალმებით სამხრეთ კორეის ქალაქ ულსანიდან. საზღვარგარეთ მცხოვრები ქართველები და კორონავირუსი. ჩაპკეტეს სახლებში პირდაპირ გაგებით, იმიტომ რომ სახლთან დგას ახლაც 54 დღეა სამხედრო სამედიცინო პერსონალი. საქართველოს მოქალაქეები კორონავირუსთან დაკავშირებულ უახლოეს ცნობებს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან გვაწვდიან. ექსკლუზიურად დილის შოუს ეთერში ნამდვილ ინტერნეტ ვარსკვლავს გაიცნობთ. და მათე, ის მათე, კაცო, კალი არა ვარ. რას ფიქრობს ის დილის შოუს წამყვანებზე და როგორ აფასებს თვით დემნა გვასალია შემოქმედებას. არაფერი ქვეყანას. აი მასე ჩემი ხალათი მიჩვილი. აი საზაფხულო როგორი კარგია. აი ასეთი ამბებია, კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო თემა, უამრავი საინტერესო სტუმარი. 3 საათ ნახევრის განმავლობაში ჩვენ ეთერში ვართ და არ გადართოთ არცეთ გვიყურეთ. ესე იგი დღეს 7 მარტია და ვნახოთ თუ რამდენად იყო გამორჩეული 7 მარტი მსოფლიო კალენდარში და ნამდვილად გამორჩეული იყო. იმიტომ რომ ესეთი ინფორმაციით ვიწყებთ. 7 მარტს საქართველოს ეროვნული გმირის ჟიული შარტავას დაბადების დღეა. შარტავა საბჭოთა კავშირის დროს მაღალ თანამდებობებზე მუშაობდა, მიუხედავად ამისა მან გამოკვეთილი ეროვნული პოზიცია დაიკავა 1978 წლის 14 აპრილს სახელმწიფო ენის დაცვის საკითხში. მის სახელს უკავშირდება ყოველწლიური ქართულ-აფხაზური ახალგაზრდული ზეიმების მოწყობა რუხში. 1992 წელს დამოუკიდებელი საქართველოს პარლამენტში ჟიული შარტავა საქართველოს პარლამენტის წევრად აირჩიეს. მას მალევე უმნიშვნელოვანესი სახელმწიფო დავალების შესრულება მოუწია. 1993 წლის 18 ივლისს აფხაზეთის ომის დროს ედუარდ შევარდნაძე მის ფრონტის წინა ხაზზე გააგზავნა და აფხაზეთის მინისტრთა საბჭოსა და თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარედ დანიშნა. ომის დროს შარტავა მუდმივად ცდილობდა კონფლიქტის მოგვარების გზების პოვნას, თუმცა მოვლენების სხვა სცენარით განვითარდა. 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა. აფხაზურმა სეპარატისტულმა დაჯგუფებებმა შარტავა თანამებრძოლებთან ერთად ტყვე დაიყვანა. რამდენიმე დღით ადრე სატელეფონო საუბარში საკუთარი განცდები მან მეგობარს გაუზიარა. ბოლომდე ვიბრძოლებთ, ვიდრე შეგვიძლია და თუ სიკვდილი გვიწერია, არც ეს უნდა იყოს დიდი ტრაგედია. ისეთი ბიჭები იხოცებიან, ძნელია ამის შემყურემ სიცოცხლეზე იფიქრო. 1993 წლის 27 სექტემბერს აფხაზმა სეპარატისტებმა ჟიული შარტავა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრებთან ერთად დახვედეს. მოგვიანებით მისი ცხედარი ქართულ მხარეს გადაეცა. ჟიული შარტავა თბილისში, ვაკის პანთეონშია დაკრძალული. 2004 წელს მას ეროვნული გმირის წოდება ოფიციალურად გადაეცა. და დღეს შოტლანდიის ეროვნული გმირის დაბადების დღეცაა 1671 წლის 7 მარტს რობ როი მაკგრეგორი დაიბადა, რომელსაც ხშირად შოტლანდიელ რობინ ჰუდსაც უწოდებდნენ. რობ როი რეალური პიროვნება იყო და ლეგენდარული რობინ ჰუდის მსგავსად ყაჩაღობით იბრძოდა უსამართლობის წინააღმდეგ. რობი 18 წლის იყო, როცა იაკობიტების აჯანყებას შეუერთდა. აჯანყება ინგლისის ახალი მეფის უილიამის წინააღმდეგ იყო მიმართული და იაკობიტების აჯანყება ინგლისის მეფის არმიამ ჩაახშო. აჯანყებულებს მამულები მოართვეს და იძულებულები გახადეს საკუთარი ქვეყანა დაეტოვებინათ. უილიამი კი ირლანდიაშიც და შოტლანდიაშიც მეფედ აღიარეს. რობი მცირე ხნით ჰერცოგ ჯონ კემბელის იგივე წითელი ჯონის მფარველობის ქვეშ გადავიდა. ჯონმა მას სახლის აშენების უფლებაც კი მისცა იმ პირობით თუ იარაღს ჩააბარებდა. რობიმ წითელ ჯონს მხოლოდ ჟანგიანი და გამოუსადეგარი იარაღი დაუთმო, რომელიც დღემდე ინახება ჰერცოგის სასახლეში. როის სიცოცხლეშივე ლეგენდად იქცა, როგორც უსამართლობასთან მებრძოლი ეროვნული გმირი. მისი სახელი კი მთელს მსოფლიოში პოპულარული უოლტერ სკოტის რომანის რობ როის გამოქვეყნების შემდეგ გახდა. 1995 წელს კი რობის ცხოვრებაზე ჰოლივუდმა სათავგადასავლო ფილმიც გადაიღო, რომელშიც ისტორიული პერსონაჟის როლს ლაიამ ნისონი ასრულებს. კი ბატონო და 1852 წლის 7 მარტს ჟურნალ ცისკარის
პირველი ნომერი გამოვიდა. ჟურნალი ქართულმა დრამატურგმა გიორგი ერისთავმა დააარსა. გამოცემის მთავარი მიზანი კი მხატვრული ლიტერატურის გზით ეროვნული თვითშეგნების გაღრმავება, საზოგადოების განათლებისა და მწერლობის ხელშეწყობა იყო. სისკარმა ფართო საზოგადოებას გააცნო სულხან საბა ორბელიანის, დავით გურამიშვილის, ნიკოლოზ ბარათაშვილისა და სხვათა თხზულებები, რომლებიც მანამდე ხელნაწერებით ვრცელდებოდა და მხოლოდ ერთეულებისთვის იყო ხელმისაწვდომი. სისკარი მე-19 საუკუნის 50-იან წლებში ერთ-ერთი პირველი ბეჭდვითი გამოცემა იყო არა მარტო საქართველოში, არამედ ევროპასა და აზიაში. ჟურნალმა დიდი როლი ითამაშა მე-20 საუკუნის 60-იანელთა თაობის ჩამოყალიბებაში. აქ იბეჭდებოდა ილია ჭავჭავაძის, აკაკი წერეთლის, დანიელ ჭონქაძისა და ლავრენტი არდაზიანის ნაწარმოებები. ჟურნალი რამდენჯერმე დაიხურა და არაერთხელ გახდა ცენზურის მსხვერპლი. ერისთავის მიერ პეტერბურგიდან გამოთხოვილი ნებართვით დაარსებულ ჟურნალს არსებობა 3-ჯერ შეუწყო. სისკარი ბოლოს 2010 წელს განახლდა და დღემდე აგრძელებს არსებობას. ეს ცნობილი იტალიელი მსახიობი ანა მანიანი დაიბადა. ნანა რელა ასე დაარქვეს რომაელებმა მე-20 საუკუნის იტალიური კინოს ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ მსახიობს. რა მაგარი ქალია რა? ძალიან. უდიდესი თეატრალური წარმატების მიუხედავად მე-20 საუკუნის ხელოვნებაში ანა მანიანი კინომსახიობად შევიდა. მის კარიერასა და იტალიურ კინოში გარდამტეხი დღეები 1945 წელს დაიწყო, როცა რობერტო როსელინიმ გადაწყვიტა ხელოვნების ეს დარგი საბოლოოდ გამოეხსნა არისტოკრატიისგან და ხალხის კუთვნილებად ექცია. დაიწყო ნეორეალიზმის ხანა, რომლის სათავედაც მიჩნეულია ფილმი რომი ღია ქალაქია. ფილმში ანა ფეხმძიმე ქვრივის როლს თამაშობს, რომელსაც რომში შემოსული ნაცისტები კლავენ. მისი სიკვდილის სცენა მსოფლიო კინემატოგრაფში ერთ-ერთ საუკეთესო სამსახიობო ნამუშევრად ითვლება. ფილმის ეკრანებზე გამოსვლისა და უდიდესი წარმატების შემდეგ ანა მანიანი იტალიური კინოს ვარსკვლავი გახდა. 50-იან წლებში მსახიობმა ჰოლივუდს მიაშურა და ფილმისათვის ვარდის სტატუ ოსკარის დაიმსახურა. შესანიშნავად ითამაშა რამდენიმე ამერიკულ ფილმში. პარტნიორობას კი მარლონ ბრანდო და ენტონი ქვინი უწევდნენ. ჰოლივუდური წარმატების მიუხედავად მსახიობმა რომის გარეშე ცხოვრება ვერ შეძლო და მშობლიურ ქალაქს დაუბრუნდა. 1962 წელს მანიანი პიერ პაულო პაზოლინის გახმაურებულ ფილმში მამა რომა ითამაშა. ფილმმა დიდი წარმატება მოიპოვა, მანიანის პოპულარობა კი კიდევ უფრო გაიზარდა. მსახიობის გამორჩეული როლებია სიყვარული, მამა რომა, ვარდის სტატუ, რომი ღია ქალაქი, ის პირველი იტალიელი ქალია, რომელმაც ოსკარი აიღო ქალის როლის საუკეთესო შესრულებისთვის. ანა მანიანი იტალიური კინოს სიმბოლოდაა მიჩნეული. ხო და ამ ვარდის სტატუსში რომ მიიღო ოსკარი, იმდენად დარწმუნებული იყო, რომ ეს შეუძლებელი იყო, რომ ეს უბრალოდ არ მივიდა და სადღაც ქუჩაში ჟურნალისტი ეცა და უთხრა, რომ თქვენ მიიღეთ ოსკარიო და დურცა და დურცა. შენო მატყუებო და ვაი და სიმართლე არ აღმოჩნდა ისე და მოვალ და დაგახჭობა უთხრა. თურმე მართლა აუღია ოსკარი და აი ასე გაიგო შემთხვევით ქუჩაში. თვითდაჯერება აკლდა. ჟურნალისტისგან. საკუთარი თავის რწმენა როგორც ჩანს. კი, ალბათ მე ნელ-ნელა გამოიმუშავა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, უბრალოდ ოსკარს რო აიღებდა ეგარ აი მართალია კი, მეც ასე მგონი. კარგი. და იმას, რომ ხვალ ოფიციალურად დასვენების დღეა, რომის იმპერატორს უნდა ვუმადლოვდეთ კონსტანტინე დიდს, ვინაიდან 321 წელს მისი განკარგულებით კვირა მზის დღე უქმე დღედ გამოცხადდა. კვირა უქმე დღედ იმპერატორმა ქრისტიანობის გავლენით დაადგინა. კონსტანტინე ამ დღეს აკრძალა ბაზრები და დახურა ასევე საჯარო დაწესებულებებიც. 325 წლიდან კონსტანტინე პირველი რომის იმპერიის ერთპიროვნული მბრძანებელი გახდა. 330 წელს კი იმპერიის ახალი დედაქალაქი კონსტანტინოპოლი დააარსა. იმპერატორმა იმპერიის იდეოლოგიურ საფუძვლად ქრისტიანობა გამოაცხადა და 325 წელს ქალაქ ნიკეაში ცნობილი საეკლესიო კრება მოიწვია. ნიკეის კრებამ იმდროინდელი მწვალებლური მოძრაობა, იგივე არიოზელობა დაგმო და ერთიანი რწმენის კანონი მიიღო. მართლმადიდებლური ეკლესიისა და აღმოსავლეთ კათოლიკური ეკლესიის ტრადიციით კონსტანტინე წმინდანად და მოციქულთა სწორადაა აღიარებული. და 1933 წლის 7 მარტს ატლანტიკ სიტიში ჩარლს დაროუმ თამაში მონოპოლია გამოიგონა.
მონოპოლია ძალიან მალე გახდა პოპულარული და მხოლოდ გასართობი და სახალხო თამაში არ არის. ის შემეცნებითი თამაშიც არის. თამაშისთვის 2-დან 8 მონაწილემდეა საჭირო. თითოეული მოთამაშე ყველანაირად ცდილობს, რომ დასრულებამდე არ გაკოტრდეს. ამას კი სხვადასხვანაირად ახერხებს. ერთ-ერთი ხერხი მოწინააღმდეგის გაკოტრების დაუღალავი მცდელობაა, რასაც მოთამაშეები მოგონილ საკუთრებაზე ფასის თვლით ცდილობენ. იმის გამო, რომ თამაში გაყიდვასა და ბიზნესს ეხება, ძალიან სასარგებლო და მიმზიდველი არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ უფროსებისთვისაც. ამ თამაშით საინტერესო ეკონომიკური სტრატეგიის შემუშავებაც კი შეგიძლიათ და არა უსგამო მოგონილი თამაში აზროვნების უნარის განვითარებაშიც დაგეხმარებათ. მონოპოლიამ პოპულარობა მე-20 საუკუნეში მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში მოიპოვა, მათ შორის საქართველოშიც სტრესის მეტნაკლებად ყველასთვის ცნობილია. კი, მე ძალიან მიყვარს. კი, მეც ხშირად ვარ მითამაშე. მოვწყოთ ერთი ხელი. მოტანილი გაქვს? ერთხელ ლაივში. აუცილებლად. კი ბატონო. გაინტერესებთ როგორი ამინდი იქნება რა დღე? თქმა უნდა, ბახვა გაინტერესებს. აი მე. აი რო გავახილე თვალი მაგის მერე ეგ მაინტერესებს ხო? აბა გისმენ. რატო ეხუტები ეგ? სენსორია. 24 გრადუსამდე გათბება დღისით ჰაერი. ქუთაისში ღამით 10 გრადუსი სითბო იქნება. 24? დიახაც ზაფხულია ფაქტიურად. ოზურგეთში 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 7 გრადუსი სითბო იქნება. ფანტასტიკური ამინდებია. ვამბობ მე რომ გამოვდივარ. 19 მეტრი წამში. ბათუმში 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 10 გრადუსი. სითბოში კორონა არ ჩამიზარდეს. პირიქით არის ცით პირდაპირ კლავს მზის სხივები კორონავირუსო. არასწორია. ფოთი 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 10 გრადუსი სითბო იქნება. ზუგდიდი 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 6 გრადუსი სითბო იქნება. სოხუმი 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 12 გრადუსი სითბო იქნება. 8 მეტრ წამში ხარი დაუბერავს. მესტიაში 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 3 გრადუსი ყინვა იქნება. აბა რა ხდება ამბროლაურშიც გადასარევი ტემპერატურა 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 4 გრადუსი სითბო იქნება, თუმცა 9 მეტრ წამში ხარი დაუბერავს. ხარი არა, ნიავია. ჭიათურაში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 3 გრადუსი სითბო იქნება. ახალციხეში 20 გრადუსი იქნება, დღისით ღამით 1 გრადუსი ყინვა. აბა. ბორჯომში 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 0 გრადუსი იქნება. არც ყინვა არ არის, არც წვიმა არ არის. ბაკურიანში 16 გრადუსი იქნება. დღისით ღამით 4 გრადუსი ყინვა და ბაკურიანისთვის 4 გრადუსის ყინვა არაფერი არა. გორში როგორი ამინდი იქნება? აბა გორში 20 გრადუსი იქნება. დღისით ღამით 3 გრადუსი სითბო. მანიკა ბაკურიანში ციოდა? არა, ძალიან კარგი ამინდი. 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ცხინვალში 5 გრადუსი სითბო იქნება ღამით. დადაგვრჩა. გუდაურში 11 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 3 გრადუსი ყინვა იქნება და ომალოში 11 გრადუსი იქნება. დღისით ღამით 3 გრადუსი სითბო. ყინვა კი არა. 18 წამში ნიავი დაუბერავს. ლაგოდეხში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 5 გრადუსი სითბო იქნება. და მზე თუ იქნება თბილისში მოვალ და გაკოც. თელავში 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 4 გრადუსი სითბო იქნება. აბა გურჯაანში 17 გრადუსი იქნება. დღისით ღამით 4 გრადუსი სითბო. ჩვენი სინოპტიკოსები ვარაუდობენ, რომ სიღნაღში დღეს 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 4 გრადუსი სითბო იქნება. რუსთავში 19 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ცვალებადი მოღრუბლულობა 5 გრადუსი ღამით და 7 მეტრ წამში ხარი დაუბერავს და თბილისში ითვლება მზე 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. დღისით ღამით 5 გრადუსი სითბო იქნება. ნახევრად მოღრუბლულობა და როგორც დაგპირდით გაკოცებ თუ მზე იქნება თქო და მე მგონია რომ ნახევარ მოღრუბლულობა კი არა. თელ საქართველოში ცვალებადი გამდევნით 18 გრადუსი განმავლობაში ამაზე მშვენიერია. კი, მშვენიერია, თუმცა მივეფიცხოთ დღეს. მივეფიცხოთ, მაგრამ მაყურებელს რომ უფრო მეტი ინფორმაცია ჰქონდეს, კორონავირუსი არ დადასტურდა ის, რომ სიცხეში კვდება, ასე რომ არ გავავრცელდა არასწორი ინფორმაცია. არა, ჩვენ ხომ ექიმები არ ვართ, კაცო, გვეპართ. არა, ხო, მაინც რო არ დაგვიჯერ, მაგის იმედად რომ არ იყო. ესე ამბობდნენ. ამბობდნენ, კი ბატონო. და რაღაცნაირად გაზაფხულს ველოდებოდით. დათმებოდა. ხო და იქნება და ეგრე იყოს. ჯერა რომ ამ შემთხვევაში ექიმები წდებიან. აი, ასე მირჩევნია. პირიქით ხო, სითბო ზუსტად, კახა, მეც ასე. მოდი ესე დავიჯეროთ და რასაც დავიჯეროთ ის მოხდება რა, ხო ეგრეა. გავიშვათ კოსმოსში ჩვენი ეს
კი ბატონო. ვაიბები. გამოვაშ. კარგი, პარიზში რა ხდება გამაგემინე? გინდ გაინტერესებს? სამშობლოში. კორონას შესახებ არ მაქვს სტატისტიკა, მაგრამ პარიზის მოდის კვირეულის შესახებ ვიტყვი, რომ სწორედ პარიზის მოდის კვირეულის ფარგლებში დემნა გვასალიამ ვალენსიაგას 2020 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექცია წარადგინა. ჩვენებაზე მოდელები დატბორილ პოდიუმზე გამოვიდნენ, ასევე დედამიწის ფორმის ჭერზე მუდმივად იცვლებოდა აპოკალიპტური სურათები, რომლის საშუალებითაც დიზაინერმა გლობალური დათბობისადმი თავის დამოკიდებულება კიდევ ერთხელ გამოხატა. მე მგონი ფანტასტიკური შოუ იყო რა. საოცარი შოუ იყო, ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მოდელებს შორის სტანმოვარჯიშეები და ასევე სამართლის სტუდენტებიც კი იყვნენ. კოლექციაში კი ძირითადად შავი ფერის ჭარბობდა. ქართველი დიზაინერისთვის გრძელი შავი მანტიების შექმნისას შთაგონების წყაროდ კი ქართული მართლმადიდებლური ეკლესია და ასევე კრისტობალ ვალენსიაგას კათოლიკური საწყისები იყო. ძალიან საინტერესო ჩვენება იყო და ძალიან მომეწონა ბევრი რამ. როგორც ყოველთვის ვალენსიაგას საოცარ კოლექციას გვთავაზობს ხოლმე. ხო. კოლექციაზე მე ხა თავს ვერ გამოვიდებ, როგორც მოდის კრიტიკოსი, მაგრამ თვითონ კრიტიკოსი როგორც ადამიანმა არა, შენ რა თქმა უნდა ერკვევი და გაქვს ამის პრობლემა. მე ისე ნაკლებად, მაგრამ თვითონ შოუ ძალიან მომეწონა. რა მოხდა მერე? კარგი. ყველასთვის საყვარელი ფილმის ლამაზმანის გამოსვლიდან 30 წლის შემდეგ ედვარდ ლუისისა და ვივიენის სასიყვარულო ისტორია მიუზიკლის სახით ლონდონის პიკადილის თეატრში გაცოცხლდა. მიუზიკლი პირველად 2018 წელს ბროდვეიზე დაიდგა, ლონდონის ვერსიაში კი ეიმი ატკინსონი და დენი მაკი ასრულებენ მთავარ როლებს. ლამაზმანის დადგმისთვის მუსიკა პოპ ვარსკვლავებმა ბრაიან ადამსმა და ჯიმ ბალანსიმ დაწერეს. რეჟისორი და ქორეოგრაფი კი ჯერი მიქჩელია. მანიკა რა თავისუფლად ითამაშებდი ბროდვეიზე ლამაზმანის როლს. ვიყავი ლამაზმანი? აქ რომ იყავი, ისედაც ლამაზმანი ხარ, კონკრეტული კოსტიუმის გარეშე და აი აქ ახლა გადასწორებად იმღერებდი, იცეკვებდი. გადაიღონ თანამედროვე ლამაზმანი და გადამიღონ მე. კარგი გაჩერდი. კი ბატონო, კი ბატონო. კარგით. და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თინეიჯერული სერიალის ჭორიკანას ეკრანებზე დაბრუნება კომპანია HBO-ს ოფიციალურად დაადასტურა. Gossip Girl, კი ბატონო. ახალი სატელევიზიო შოუ ჭორიკანას ერთგვარი სიკველი იქნება და ფინალური ეპიზოდიდან უკვე 8 წლის შემდეგ განვითარებული მოვლენების შესახებ მოგვითხრობს. სიუჟეტი ნიუ-იორკის კერძო სკოლის ახალი თაობის მოსწავლეების გარშემო განვითარდება, მათ ცხოვრებაზე კი ამდენად სოციალური ქსელების გავლენას განიხილავს ეს სერიალი, ასევე ჭორიკანა ეკრანებზე ახალი სამსახიობო გუნდის დაბრუნდება, თუმცა პრემიერის ზუსტი თარიღი უჯერჯერობით უცნობია. დაველოდოთ. სპორტს მე არ მაქვს ნანახი. მე მაქვს ალაგ-ალაგ ძალიან პოპულარული სერიალი არის თინეიჯერებში. იყო ისე ბევრი რამდენიმე წლის წინ უფრო. ისეთი არა, საკულტო სერიალიც გამოდგა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბრენდი მოდის სახს გულისხმობ, ძალიან ბევრი მუსიკოსი ამ სერიალის მეშვეობით აღმოაჩინეს. კი, და მსახიობიც მე როგორც ვიცი. მსახიობები რა თქმა უნდა ბლეიკ ლაივლი, კი ბატონო, ბლეიკ ლაივლი. სერენას როლის შემსრულებელი იყო ლეონარდო დიკაპრიოს შეყვარებული და იყო ძალიან ისეთი საინტერესო და დასამასურებელი წყვილი. მე იყო ბრედლი კუპერის შეყვარებული. დიახ. მეც ვიცი ესე და სხვათა შორის გოგონები სოციალურ ქსელში ხშირად იყენებენ ფრაზებს, რომელიც სწორედ ამ სერიალიდან არის ცნობილი. წარმოდგენა არ მაქვს აზე ლაპარაკობთ. მეც არ მაქვს ნახე, მაგრამ აი სანამ ახალი სეზონი გამოვა, მაქვს საშუალება რომ ვუყურო. პირველი ექთანი ქალი ვინ იყო, იცით? გითხარი შენ. კი ბატონო. ქალის ანათით, სწორედ ასე მოიხსენიებდნენ ფლორენს ნაიტინგეილს, ქალბატონს, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ექთნის პროფესიას და მსოფლიოში პირველი პროფესიული საექთნო სკოლა დააარსა. ლონდონი კი მისივე სახელობის მუზეუმში ამჯერად ახალ გამოფენას მასპინძლობს. გამოფენაზე მისული დამთვალიერებლები მსოფლიოში ყველაზე ცნობილი მედდის ისტორიას გაეცნობა. ნახავს მის საძინებელ ოთახს, ასევე ექთნის ხელით შექმნილ უნიფორმას და სანაც, რომლითაც იგი დაჭრილი ჯარისკაცების მდგომარეობას ღამღამობით ამოწმებდა. ნაიტინგეილისადმი მიზღვნილი გამოფენა მუზეუმში 1 წლის განმავლობაში იქნება წარმოდგენილი.
სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის ცნობილი ფილმის უკან მომავალში მსახიობები მაიკლ ჯეი ფოქსი და კრისტოფერ ლოიდი საქველმოქმედო ღონისძიების მხარდასაჭერად ერთად გამოჩნდნენ. ღონისძიებაზე პოკერის ტურნირი გაიმართა, რათა მაიკლ ჯეი ფოქსის საქველმოქმედო ფონდს შემოწირულობა მიეღო. ფილმი უკან მომავალში 1985, 89 და 90 წლებში გამოვიდა. 30 წლის შემდეგ კი ყოველთვის კარგად ნაცნობი გმირების ერთობლივი ფოტოების სოციალურ ქსელში გათავსებას უყურადღებოდ რა თქმა უნდა არ ჩაული. არც ჩვენ კი გამოვჩა. და დიდათ არც მაინტერესებს სიმღერები. არ მიყვარდა მე ეს ფილმი. მართლა? მე ძალიან. ნერვები მეშლებოდა და რაზე არ მახსოვს. რაზე არ გახსოვს? შენ რო არ ყავდა ეგ. მეგლიჯ შეიძლება არ არის გამოსწორ. კარგი, მე ახლიდან უყურე და მე მიხვდები რა გეშლიდა ნერვებს და გაგვიზიარე. არა, ახლა ალბათ აღარ მომეშლება, მაშინ პატარა რომ ვიყავი. ნახე ფილმი, მე კახზე წამოწექი და მოგვიყევი. კი ბატონო. რეკლამის დროს. და ალბათ ბევრ ადამიანს სურს რომ სამსახურში სიარულის ნაცვლად სახალისო ვიდეოები გადაიღოს, სოციალურ ქსელში ატვირთოს და ამით კარგი შემოსავალიც მიიღოს. ეს ყველაფერი არარეალური და ფანტაზიის ნაყოფი ნამდვილად აღარ არის დღევანდელ დღეს. ასეთი ადამიანები ნამდვილად არსებობენ და მათ ინფლუენსერები ჰქვიათ. ბოლო წლებში კი ისინი საქართველოში სულ უფრო მეტი პოპულარობით სარგებლობენ. რამდენად რთულია ინფლუენსერობა და რა უნარჩვევებია საჭირო იმისთვის, რომ საქართველოში წარმატებული ინფლუენსერი გახდეთ, ნახეთ უკვე სიუჟეტში. სოციალური ქსელის გაჩენისა და ადამიანის ყოველდღიური ცხოვრების განუყოფელ ნაწილად ქცევის შემდეგ სხვადასხვა მიზნობრივი ჯგუფი და სარეკლამო გვერდიც შეიქმნა. დღეს სოციალურ ქსელში საკუთარი გვერდი თითქმის ყველა კომპანიას აქვს. ბევრმა ეს შესაძლებლობა შემოსავლის წყაროდაც აქცია და სხვადასხვა პროდუქციის რეკლამირება დაიწყო. ასეთი ადამიანები ცნობილი არიან როგორც ინფლუენსერები. შეუდგებით ნარიყალას გზას, იმიტომ რომ ნარიყალაზე ეჭვობ, რომ ძალიან კაი კადრები გამოვა. სამწუხაროდ საბედნიეროდ არ არსებობს რაღაც დაწერილი კონკრეტული წესები თუ როგორ უნდა გავხდეთ ინფლუენსერი. ინფლუენსი რას ნიშნავს ხო გავლენის მოხდენა. ანუ ყველას არ აქვს ამის ასე ვთქვათ ქარიზმა და ხასიათი. ჯანსაღი სტილის პოპულარიზაცია მინდოდა ძალიან და ინსტაგრამი არის ჩემი ძირითადი პლატფორმა, სადაც მუშაობ. ერთი შეხედვით ყველაფერი მარტივია. ადამიანი სამსახურში სიარულის ნაცვლად უბრალოდ იღებს მცირე ზომის ვიდეოს და ათავსებს საკუთარი სოციალური ქსელის გვერდზე. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს ყველაფერი არც ისე ადვილი საქმეა. ჯორიდან გარედან ძალიან ის მარტივი და ლამაზი ჩანს, თითქოს სამსახური არ გაქვს და რაღაცა თავისუფალი სამუშაო გრაფიკი გვაქვს, შეგვიძლია ესე ვთქვა. თუმცა მეორე მხრივ არის ის, რომ შენი ცხოვრება ხდება შენი სამსახური. შესაბამისად, როდესაც იწყებ ამ საქმეს, უნდა გინდოდეს რეალურად ზუსტად იცოდე რა გინდა. შემდეგ უკვე ძალიან მნიშვნელოვანია კონდეს ის უნარები, როგორ გადაიღოს სწორედ ვიდეო, კარგი ხარისხის ფოტო და ვიდეო მასალა შესთავაზო შენ მაყურებელს, ანუ კონტენტი უნდა იყოს სუპერ ხარისხის. ვიდეოს ხარისხი მართლაც მნიშვნელოვანია, მაგრამ იმისთვის, რომ რომელიმე კერძო კომპანიამ გადაწყვიტოს საკუთარი პროდუქციის რეკლამაში ფული გადაგიხადოთ, საჭიროა ბევრი ეგრეთ წოდებული ფოლოვერი. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენს სოციალური ქსელის გვერდს უნდა ჰყავდეს ბევრი გამომწერი. მათი შეძენა კი საკმაოდ შრომატევადი და ხანგრძლივი პროცესია. თავიდან როცა ჩემმა ინსტაგრამმა რო დაიწყო ეს რაღაცა ფოლოვერების მოგროვება, იყო ის, რომ რაღაც ბევრ სხვადასხვა პეიჯებზე, ასე ჩემი ინსტაგრამი თუ აკომენტარებდი რაღაც ლაიქებს წერდი სხვა ადამიანებს, ეს ამით დავიწყე მოგროვება. დაწყება ბევრად უფრო რთულია. ალბათ პირველი რაღაცა 4000 ფოლოვერი არის რთული და მერე უფრო და უფრო მარტივად, რაც უფრო მეტი ყავს, უფრო მეტი მოდის, ასე ვთქვათ. ყველაფერს ჭირდება დრო, თუნდაც აი მოფიქრებას, იდეის გადაღება, დამუშავება იმდენი დრო მიაქვს, რომ
ანუ ნამდვილად ღირს ამაზე დაფიქრება რა, იმიტომ რომ შემდეგ იმედგაცრუება არ იყოს რაღაც. ავიტანეთ არსი ქარი, სათამაშო მანქანა, ავიყვანეთ ჩემი სპორტკარი და ჩავაბით ერთმანეთზე და არსი ქარით გავათრიეთ სპორტკარი. და ეს იყო პირველი ვიდეო ჩემს YouTube არხზე, რომელმაც ავტომოყარულებშიც და უბრალოდ მაყურებლებშიც რაღაცა, ესე ვთქვათ, პოპულარობა პოვა. თეო ორსულად არის. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც ინფლუენსერობას ახლავს თან პირადი ცხოვრების გასაჯაროებაა. პირველ რიგში, როცა გადაწყვეტილებას იღებ და როცა იწყებ ინფლუენსინგს და ესე ვთქვათ, გადაწყვეტ რომ ეს აკეთო, რაღაც დოზით გადაწყვეტილება უნდა მიიღო იმაზეც, თუ რამდენად სათხარ იმისთვის, რომ შენი პირადი ცხოვრება ჩვენო ხალხს. ჩემს შემთხვევაში კირას დაბადება გადაღებული მაქვს თლიანად ბავშვის დაბადება და რაღაცა ეხა ერთი წლის გახდა და ამის შესახებაც ჩავწერეთ ვიდეო და ვისაუბრე ზუსტად ამ ვიდეოში იმაზე, რომ სხვებისთვის ძალიან მარტივია ვიღაცების გაკრიტიკება, რომლებიც თავის პირად ცხოვრებას აჩვენებენ. და თითქოს რაღაცა ისე გამოდის, რომ ვიღაცები უფრო წუხან შენს შვილზე ან შენს ოჯახზე ვიდრე შენ. ჩემ შემთხვევაში ვთქვათ ვიდეოებს, რომელსაც ვარჯიშის ვიდეოებს, რომელსაც ვწებ, ისედაც ვარჯიშობ და დავაყენებ კამერას და გადავიღებ. ვთქვათ, ეგ მარტივია. მაგრამ თუ ისეთ რაღაცაზე მიწევს მუშაობა, რასაც ცხოვრებაში არ ვაკეთებ, უფრო მეტი დრო გჭირდება და არც ისე არა, ისეც არ არის, რომ ერთი ფოტო გადავიღე და დავდე, არ არის. ცხოვრების სტილზე და სილამაზეზე ვაზიარებ ინფორმაციას. მეტი დამაჯერებლობა არის, როდესაც შენ თავზე იყენებ და მე არასდროს არ გავუწევ რეკომენდაციას ისეთ პროდუქტს, რომელიც სხვა ზიანს მიაყენებს, კანს დაუზიანებს ან ჯანმრთელობას პრობლემას მიაყენებს, შესაბამისად არანაირი პრობლემა არ მაქვს, რომ ესეც ჩემზე გამოვცადა. განსაკუთრებით დიდი დრო და მნიშვნელობა გამომწერებთან კომუნიკაციას უნდა დაუთმოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ინბოქსში მოწერილი მესეჯების პასუხის გაცემა, მაგრამ ეს ყველაზე რთულია ხოლმე რეალურად. შენც უნდა იყო მათ მიმართ, როგორც ისინი არიან შენ მიმართ დადებითად, ისევე უნდა უპასუხო შენც და ეგეც აუცილებელია. როგორც აღმოჩნდა, იმისთვის რომ წარმატებული ინფლუენსერი გახდეთ, ბევრი დეტალია გასათვალისწინებელი. ასე რომ თუ გსურთ რომ შეიძინოთ ბევრი გამომწერი და გახდეთ ნამდვილი ინფლუენსერი, გაითვალისწინეთ გამოცდილი ადამიანების რჩევები. ჩვენი არიან ინფლუენსერობა, რა სიტყვა. კი, აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ. ხელა პოტენციალი აქვს და რომ არ იყენებს. არა, ხაზი უნდა გაუსვათ. ჩვენი სიუჟეტის გმირები იყვნენ ადამიანები, რომლებიც არც მსახიობები არიან, არც მომღერლები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ აი ამ საქმით გახდნენ ძალიან პოპულარულები. ძალიან კარგი, როდესაც შენი პროფესია თან ხარ ინფლუენსერი. და იოლ ფულზე რას ფიქრობ? და კარგი ადამიანები არიან. იოლი ფული პირდაპირ კავშირშია ინფლუენსერობასთან. რა თქმა უნდა. ვაგერთან ვიდეოს და იღებ ფულს. მაგაშია საქმე, რომ იოლად ფული შეუდა თითქმის ყველა ადამიანს სურს ზედმეტი შრომისა და ნერვიულობის გარეშე ცხოვრება. ბევრისთვის ოცნებად რჩება, მაგრამ არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც გამდიდრება მარტივად შეძლეს, მაგალითად ლოტოში მოიგეს, თუმცა დიდი ფულის დახარჯვასაც, როგორც აღმოჩნდა, ცოდნა უნდა. ცნობილია ფაქტები, როცა ლოტოში გამარჯვებულებმა თანხა სრულიად გაფლანგეს, დათო ქუთათელაძე შემოგვიერთება ახლა სტუდიაში და უფრო დეტალურად გვიამბობს იმ ადამიანებზე, რომლებმაც ჯეკპოტი მოიგეს, მაგრამ ფული ბოლო ცენტამდე სრულიად უაზროდ გაფლანგეს. რატო დილის კიდევ კარგი მე არ მოვიგე არაფერი, თორემ აი ამ სიაში ვიქნებოდი აუცილებლად. ყველას შემთხვევაში. მე არ ვიქნებოდი ამ სიაში ათვლილი მაქვს ყველაფერი როგორ დავხარჯო ისე რომ ამ ადამიანებს რომლებსაც ხამე მოგიყვებით არ დავიმსგავსო. რა ისტორიებია, ბაგავო. ესე იქ დავიწყოთ, მეგობრებო, პირველი ადამიანი არის მაიკლ კეროლი, რომელმაც არც მეტი, არც ნაკლები 9,700,000 ფუნტ სტერლინგი მოიგო. მაგრამ ისე გაფლანგა, თუმცა აქ თავარი ამბავი არის ის, რომ მაიკლ კეროლი სანამ მოიგებდა 9,700,000 ფუნტ სტერლინგს, მუშაობდა დასუფთავების სამსახურში, ბრიტანეთის დასუფთავების სამსახურში.
და მოგების შემდეგ მოკლედ 10 წელი კარგად იცხოვრა ამ კაცმა. ზუსტად 10 წელი იყო ეს თანხა და 10 წლის შემდეგ, როდესაც ყველაფერი ამოწურა თავის ფული, ისევ დასუფთავების სამსახურის მუშაკი გახდა. კი და ჯაჭვი უყიდია ოქროსი. ბეჭდები ნახე ბეჭდები. თუმცა შემდეგ ალბათ გაყიდვა მოუწია, იმიტომ რომ ესე იგი თან თავად ამბობს, რაც მნიშვნელოვანი არის, რომ არაფერს არ უნდა ნოფო, ციტირებ, არაფერს უნდა ნოფ, ეს იყო საუკეთესო 10 წელი ჩემს ცხოვრებაში. და როდესაც ხალხი მეკითხება, რომ რა შეგრძნება ამდენ ფულს რომ კარგაო, ასუხობს რომ მე ის არ დამიკარგავს, მე დავხარჯეო ეს ფული. მოკლედ ბედნიერი კაცია, არც ნერვიულობს, რომ 9 მილიონზე მეტი ფუნტი ესე უბრალოდ 10 წელიწადში შეჭამა, უხეშად რო ვთქვა და ჟარგონულად. არა, 10 წელი რომ ეყო, ეგეც კარგია. მე მეგონა რომ ესე გაფუანგა, 1 წელში უკვე აღარ ქონდა. მე 1 წელს. შემდეგი ამბავი, მეგობრებო, ეველინ ადამსს ეხება, რომელმაც 80-იან წლებში ჯეკპოტი მოიგო 2-ჯერ. ჯამში თან 5 თვეში ხდება ეს ყველაფერი, 5 თვეში მოიგო 2-ჯერ ჯეკპოტი, ჯამში $5 მილიონ ოდნავ მეტი, თუმცა მან ეს ფული კაზინოში გაფლანგა და შესაბამისად მას ახლა საკუთარი სახლიც კი არ აქვს და ცხოვრობს ტრაილერში. თუმცა $5 მილიონი 80-იან წლებში საკმაოდ დიდი თანხა იყო, მაგრამ აი ამ ადამიანმა ნამდვილად დაკარგა ეს თანხა და იმ ადამიანმა გამოიყენა და ხარჯა. იგრიალე ოქროში გჩემა მეტი თუ როგორ არის ეგ. შემდეგი ამბავი ეხება ცოლ-ქმარს, რომლებიც დაქორწინებულები იყვნენ 26 წლის განმავლობაში და აი ფული როგორ ავლენს ვთქვათ ადამიანის ხასიათს. ესე იგი ტომას როსის მეუღლემ მოიგო ჯეკპოტი 1997 წელს $1,300,000. თუმცა ქმარს ეს ამბავი დაუმალა და მოგების შემდეგ, ზუსტად 11 დღის შემდეგ გადაწყვიტა განქორწინება ქმრისთვის საკმაოდ მოულოდნელად და განქორწინდნენ მოკლედ. და ზუსტად 2 წლის შემდეგ ტომასმა მეუღლის შესახებ გაიგო, რომ მას მქონდა მოგებული ჯეკპოტი და გაშვერების მიზეზიც სწორედ ეს აღმოჩნდა. უჩივლა სასამართლოში სხვათა შორის მის მეუღლეს ამ ფაქტის გამო, იმიტომ რომ როდესაც ცოლ-ქმარი ხარ, ქონება ხო შემდეგ განქორწინების შემდეგ იყოფა და სასამართლო რა თქმა უნდა მარტივად მოუგო და ის ფულიც დაიბრუნა. ნახევარი. ნახევარი, ასე სადღაც 47%. თუმცა იმსახურებდა რა თქმა უნდა, იმიტომ იმსახურებდა რა წესია, ღორი ხალი. აი წარმოიდგინე 26 წლის თანაცხოვრების შემდეგ სულ რაღაც $1,300,000-მა გააშორა. აი რა არის? არა, ალბათ მარტო ეს არ იქნებოდა მიზეზი, არ იქნებოდა. ეგ იყო. არ იყო, იქნება. შემდეგ ადამიანზე გადავალ სახალისო ისტორია აქვს შემდეგ ადამიანს 2010 წელს ხოსე ანტონიო კუატოკიმ ესეთი ადამიანი იყო $750,000 მოიგო თუმცა საქმე რაში მდგომარეობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობდა ეს ადამიანი და არალეგალად იმყოფებოდა აღნიშნულ ქვეყანაში და შესაბამისად ვერ მიდიოდა თანხის მისაღებად და მის სამსახურის უფროს სთხოვა თავის უფროს რომ მისულიყო ეს თანხა გამოეტანა და შემდეგ გადაეცადა. არ არსებობს. არსებობს. მიითვისა ეს თანხა მისმა უფროსმა და ძალიან კარგად შეირგო $750,000, თუმცა მოტყუებულმა ხოსე ანტონიომ გადაწყვიტა რომ სასამართლოში ეჩივლა მისთვის უჩივლა საქმე მოუგო თანხა დაიბრუნა თუმცა დაადებორტეს. ასე 750,000-ით დეპორტი არც თუ ისეთ სუდია, კი. არ არის სუდი. არც თუ ისეთ სუდი. არა. კიდევ ერთი ამბავი მაქვს ახალგაზრდა გოგონას შესახებ, რომელიც პლანეტის ყველაზე ბედნიერი მოზარდი იყო, რადგან 16 წლის იყო სულ რაღაც, როდესაც $1,900,000 მოიგო ბრიტანეთში და იმ დროს ეს თანხა დაახლოებით $3 მილიონ შეადგენდა და არ იყო ცოტა, თუმცა გაფლანგა ამ ადამიანმა ეს თანხა და ეხლა გეტყვით რაში არც ბიზნესში ჩაუდია, არც უძროქონებაში არაფერი არ გაუკეთებია, მოკლედ მან თითქმის მთელი ფული შოპინგზე დახარჯა, წვეულებებზე, მკერდის გადიდების პლასტიკურ და სხვადასხვა პლასტიკურ ოპერაციებზე, მოკლედ ბოლომდე ამოწურა ეს თანხა და ახლა უკვე მას უკვე დიდია ეს ადამიანი, ორჯერ ქონდა თვითმკვლელობის მცდელობა, 2 შვილი ყავს და რას აკეთებს და გეტყვით მუშაობს მოახლედ. როდესაც 16 წლის ასაკში უკვე მას თითქმის $2 მილიონი გააჩნდა, ესე უაზროდ გაფლანგა და და რა ლამაზი ბავშვია, რა თქმა უნდა პლასტიკური. ხო, უნდა
უდოდა. როცა მოიგებთ ფულს რაღაცაში დააბანდეთ აუცილებლად რომ მე არ დარჩეთ. მიხვდი რომ არ გაფლანგავდი, ბახა. იცი მაინტერესებს ქართველ მოგებულებს რა ბედი ეწია და დაგვპირდი რომ ამაზე საქართველოში მე მგონი მოგებულები არ არის. არ არსებობენ. თუმცა აქ გეტყვი რომ ქართველების შემთხვევაში გაცილებით ნაკლები არის ეს გაფლანგვის ვიტყვი მე ერთ შემთხვევაში ჩვენმა მეგობარმა მსახიობმა სალომე შარვაძე მოიგო ერთ-ერთ ლოტოში 300,000-მდე და გაფლანგა. დიახ. მართლა, სალომე. კი, ბევრი წლის წინ. აი, მოდი ახლა ესეთი რაღაც არ გამოგვივიდეს, რეკლამაში არ შეგვეთვალოს მოკლედ. თამაში ცუდია ნებისმიერ შემთხვევაში, გინდა ლოტოსი, გინდა იმისი, არ არის საჭირო. რა თქმა უნდა. დათოს დიდი მადლობა გადავხადოთ. ხო, წარმატება უსურვოთ და დათო დიდი მადლობა საინტერესო ამბებისთვის. ველოდებით ისე. გავხარისხდით. როგორც ყოველთვის დაბიო ვიშრომოთ არა? ხო და ბახო კიდე იმას ეზრებაზე ხარ რომ გაფლანგავდი შეეც არა? არა მგონია დააბანდები ტყვიანურად. ალბათ, მაგრამ ნუ ხო, მილიონები ვერა. სამაგისად აქ არა ხარ დაუჭოჭებდი ხო? ხო დაადებინებდი კი, ყველაფერს. თმას რო გადამატარებდა თავის ჟღალთმას. გავაათმაგებდი მაგ. აბარა სიზა. მოიგე და მე ერთად გავაკეთოთ რა. ხო. აბა ბალერინობა უნდოდა, თუმცა ექსპერიმენტი დიდხანს არ გაგრძელებულა, სცენაზე მაინც მოხვდა ოღონდ განსხვავებულ ამპლუაში. მორცხვი ბავშვობიდან თეატრში და კინოეკრანზე შექმნილ კაშკაშა როლებამდე. ჩვენი და თქვენი საყვარელი მსახიობი ბაია დვალიშვილი მაკაც ხვედიანის რუბრიკაში დილის ინტერვიუ. მე რა ლამაზი კარგი. გამარჯობა. გამარჯობა მოგზადით. მოდი, ტოვი. ვაიმე, ნახე მიგონიათ. ვაი. ძალიან ლამაზი სახლი გაქვთ, ისე მოწონს. გიყვართ ზოგადად სახლი? სახლი მიყვარს ძალიან და ყველაზე კარგად გრძნობ სახლში თავს და სულ მიყვარს ხოლმე ისეთი სახლები, სადაც აღმოვაჩენ პატრონს ახალი ხვი. გვანან თქვენი აზრით სახლები თავიანთ მე პატრონებს? კი, ძალიან. აი თქვენი სახლი რას ლაპარაკობს თქვენზე, როგორც მის პატრონზე? რა ჩანს ამ სახლით, როგორ ფიქრობთ? ჩემთვის განათებას აქვს მნიშვნელობა, აქსესუარებს აქვს მნიშვნელობა, ფერს. საერთოდ რა ვიცი, რომ შედიხარ ძალიან დიდ ინფორმაციას გაძლევს იქ მცხოვრებ ადამიანებზე სახლი. კარგ დროს გაჩნდით, თუ ფიქრობთ, რომ ისტორიის რომელიმე ნებისმიერი სხვა მონაკვეთი აჯობებდა? ალბათ 20-იანი წლები მე-20 საუკუნის. 22 საუკუნე არ გიძრავთ ინტერესს? ამის იქით რა იქნება? მე მგონი რადიკალურად ესე არაფერი არ იცვლება. ადამიანები ხო არ იცვლებიან. აბსოლუტურად არ იცვლებიან, არც მათი ვნება, არც მათი მისწრაფებები, არც მათი რაღაცა ძირითადი ურთიერთობებში არაფერი არ იცვლება. Tonight you're mine completely. You give your love so sweet. როცა უკვე გადაწყვეტეთ რომ მსახიობი ყოფილიყავით, მე მაინტერესებს როგორ იყო დედის პოზიცია, იმიტომ რომ მშობლები, მით უმეტეს ასეთი რთული სფეროს წარმომადგენლები, ხშირად წინააღმდეგები არიან ხოლმე, რომ შვილმა იგივე რთული გზა აირჩიოს და გაიაროს. როგორ იყო მისი რეკომენდაცია საინტერესოა? დედაჩემი არ იყო წინააღმდეგი, მაგრამ მამაჩემი იყო ძალიან წინააღმდეგი, იმიტომ რომ ისიც ხელოვნებაში იყო, ისიც თეატრსა და კინოსთან იყო კავშირში და იცოდა რამდენად ეს დამოკიდებული პროფესიაა და მაინც იღბალზეა ძალიან დიდი პროცენტი წარმატებისა. ძალიან მეწინააღმდეგებოდა, ძალიან არ უნდოდა და იძახდა ერთადერთ ჩემს შვილს ამ პროფესიაში ვერ გაუშვებ, მეწოდებაო. ცოტა არ მესმოდა რას ნიშნავდა ეს, მაგრამ აი რაც წლები გავიდა და რაღაცა მე ვხვდები, რომ ბევრი ისეთი სირთული აქვს, რაც არ ჩანს. და რაც ხანდახან ანგრევს პიროვნებას. მაინც რა არის ეს სირთულეები? აი რასაც ჩვენ გარეშე ადამიანები გარედან ვერ ვხედავთ და ეს არის უნდა ისწავლო ლოდინი, სწორად ლოდინი. იმიტომ რომ შუალედები ყოველთვის ძალიან დიდ მსახიობებსაც ქონიათ ხანგრძლივი. რო არა გაქვს რეპეტიციები, არა გაქვს სპექტაკლები, ვერ აკეთებ შენ საქმეს, ძალიან ტყდები.
და მე ძალიან რთულია ხოლმე რო არ ჩამორჩე რაღაცებს და შეინარჩუნო ისევ ის სწორი მდგომარეობა, რომ უფლება გქონდეს ისევ გახვიდე და ისევ დაიწყო შეუდგე საქმე. ქონიათ ასეთი მოლოდინის ესეთი ხანგრძლივი პერიოდები თქვა? მე კი, როცა დილით იხვიძებდი და არ იცოდი დღე როგორ გაგეყვანა, ან რითი შეგიოსო. ეს არის ძალიან რთული. ზოგადად რთული ადამიანმა წარმოიდგინოს, რომ ოდესმე ან ცუდ ხასიათზე ხართ, ან მოიწყენთ მაინც ხანდახან, გარეშე თვალისთვის რაღაცნაირად შეუძლებელიც კი ამის წარმოდგენა. რეალურად რა გაყენებთ ცუდ ხასიათზე? ალბათ შეუძლებელია, რომ სულ სტაბილურად კარგად გრძნობდეთ თავს. აი, დღევანდელი დღით ვცხოვრობ მე, არ ვცხოვრობ ხვალინდელი დღით. რამეს რო ვიყიდი ხოლმე ვთქვათ, უი, კაი, ეს მეყოფა და მეყოფა არის არ ფიქრობ, მეყოფა. წინ აღარ ვიყურები, აი ცხოვრობ დღევანდელი დღით და ეს ძალიან მშველის. ჯობია იმით დავტკბეთ რაც არის, აი კარგი ამინდია უკვე კარგია, მაგრამ ეს უნდა გამოიმუშაო, ეს არ არის ასე რაღაცაზე ზერელეთ, რომ უი რა კარგია ყველაფერი. არა, ეს უნდა რაღაცნაირად მიეხმარო შენ თავს. აი რამე თვისება თუ გაქვთ, რომელიც არ მოგწონდათ საკუთარ თავში, ან რამე დისკომფორტს გექნათ და იმუშავეთ და დაძლიეთ, თუ გახსენდებათ ახლა რამე ასეთი. უი მე ძალიან ბევრი. ჯერთი მე სუვიძახი რომ ბავშვობაში ვიყავი ძალიან ჩაკეტილი, პათოლოგიურად მორცხვი და სულ მარტო მინდოდა ყოფნა. მარტო ყოფნა ეხლაც ჩემთვის ძალიან დიდი კომფორტია. შემოქმედებისთვის, აზროვნებისთვის და აი რაღაცა ახლის ძიებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მარტო დარჩენა. აი თავს იღბლიანად მიიჩნევთ, გარდა იმისა, რომ ალბათ იმუშავეთ, ალბათ რაღაცა კომბინაციებიც ისე დავლაგდა, რომ სწორედ ასე გამოვიდა, როგორც გამოვიდა, მაინც აი იღბლის როლს ანიჭებთ რაიმე მნიშვნელობას ამ შემთხვევაში? მე რატომღაც ძალიან დიდი ხნის მანძილზე და სულ ვიძახი აი ჩემი რაღაც საუკეთესო წლები, რატომღაც სულ სხვა კარში შევდიოდი იმის მაგივრად, რომ ამ კარში შევსულიყავი. ამდე რომ უნდა გამეღო ეს კარი რაღაცა ხვირწინ იკეტებოდა. პროექტები იყო ეს, ურთიერთობები იყო. აი ყველაფერი რაღაცნაირად რას უკავშირებთ და რით იხსნით? არ ვიცი, არ მინდა ვთქვა უიღბლობას, მაგრამ არ მიმართლებდასავით. და სხვათა შორის ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ რაღაცას რო განეწყობი, მოემზადები, ელოდები, იცი რომ გამოვა და ერთხელ მეორეჯერ, მესამეჯერ, მეოთხეჯერ ამის გადალახვა ძალიან ძნელია. თუ გახსენდებათ შანსი, რომელზეც ნანობთ, რომ ხელიდან გაქვთ გაშვებული. აი რაც მე ძალიან ხანდახან მინდოდა და მეგონა რომ აი ეს თუ გამოვა, უცებ ის უჩემოთ რომ შედგებოდა, ხვდებოდი რომ მე დიდი არაფერი. რაღაცაზე თავის გადაკლა საერთოდ არ ღირს, იმიტომ რომ არასოდეს რაღაც დიდი ფსონი რაღაცაზე არ უნდა დადო, იმიტომ რომ წინასწარ მაინც არ იცი ის რა იქნება. ეს პირად ურთიერთობებზეც ვრცელდება თქვენი დაკვირვებით? კი. ალბათ. სინანულის განცდა თუ გაქვთ? კი, ძალიან ხშირად მაქვს. აი ტკივილამდე მაქვს, ბევრ რამეზე. და ეს განცდა არ მტოვებს სინანულის სხვათა შორის. ძალიან ბევრ რაღაცაზე წყდება გული. ძირითადად იმაზე, რომ შეიძლება ბევრს დავაკელი სიყვარული, ჩემიანებს, ახლობლებს. ბევრს დავაკელი ყურადღება. აი თქვენს ძლიერ მხარეტრას თვლით, რაც კრიტიკულ სიტუაციაში, კრიზისულ პერიოდებში ყველაზე მეტად გეხმარებათ? იცით რა, ბავშვობაში ხე ყველას გვანებივრებდნენ და მე სულ ვიცახი, რომ რაღაცა ქოთნის ყვავილივით ვიყავი, ასე გადამდგავდნენ, აქეთ ჩრდილით ვიყო, აქეთ მზისკენ გადამდგავდნენ და ასე არაფერს არ მიკითხებოდნენ, ასე რაღაცნაირად მზრდიდნენ, როგორც თვითონ თვლიდნენ საჭიროდ და მერე ძალიან ბევრი სირთულე რო გაჩნდა ცხოვრებაში, ძალიან ბევრი. რაღაცნაირად არ ვიცი საიდან ეს ძალა ყველაფრის გაკეთება შევძელი. ყველანაირი რთული პერიოდის გადალახვა, ჩემ თავზე აღება, ყველაფერი შევძელი უპრობლემოდ. აი რაღაცნაირად ვთქვი, რომ ეს არის ჩემი გასაკეთებელი, მე უნდა ავიღო ეს ჩემ ხელში და მე უნდა მივიღო გადაწყვეტილებები. არ იყო ეს ადვილი და ეხლა რო უყურებ, ცოტა მიკვირს, მაგრამ საერთოდ ადამიანმა ყველაფერი უნდა შეძლოს. და მე მგონია, რომ ეს აბსოლუტურად შესაძლებელი არის. როდესაც მშობელი ან რომელიმე მშობელი ძალიან ცნობილი და პოპულარულია, მე იმავე სფეროში შვილებს ძალიან უჭირთ ხოლმე თავის დამკვიდრება. ამ შედარების გამო, იმიტომ რომ მათი ჩრდილის მომენტი მაინც უარს. თქვენთან იყო ეს? უი, მე რა თქმა უნდა იყო. თან დედა რაღაცნაირად გამორჩეულად ისეთი იყო რაღაცნაირი. ყველანაირად მართლა ძალიან კარგი. მაგრამ ჩემთვის დედა იყო, ეხლა დედა ჩემი იყო და ჩვენი ბრძოლები გქონდა, ასე ვთქვათ, და ურთიერთობა. რეზიკო, ხვალ საბუთედი შემაქვს კონსერვატორიაში.
დედი ახალსახში გამოგინახოთ ადგილი თქვენი საბარი გმახება. დედა იმდენად ფერადი იყო, იმდენად ხმაურიანი იყო, იმდენად რაღაცნაირი ხასხასა იყო და ისა, ნუ მე რა თქმა უნდა მასთან ჩრდილიც არ ვიყავი და ამას ვიყავი რაღაცნაირად თანდაყოლილად შეგუებული, რომ მე არაფერი არა ვარ დედა ჩემთან. მაგრამ ყველაზე სასაცილო იყო, რომ მისი თაყვანისმცემლები და მისი პერიოდის ადამიანები თავს ვერ იკავებდნენ. ვაიმე შვილო დედა შენი შენ ასაკში და ვაიმე შვილო და რაღაცნაირად ვიყავი დაწყნარდით ქალბატონო. არ მწყის ვიცი და ყველაფერი. დემოკრატი მშობლები ყავდათ? საშინელი კონსერვატორი. მართლა? დედა ასეთი იყო? ძალიან. იყავით ესე წინააღმდეგობებში მოდიოდით ერთმანეთთან, ერთმანეთის ინტერესებთან? კი, სულ აბსოლუტურად რადიკალურად სხვადასხვა ვიყავ. როგორც დედა გავხართ დედას, თქვენი სხვანაირი ხართ თქვენი შვილისთვის? თავისუფლებას ვაძლევ, დამოუკიდებლობას ვაძლევ, არჩევანის უფლება აქვს. თქვენ არ გქონდათ ეს თავისუფლება და დამოუკიდებლობა? არა. არ მქონდა. პროტესტი გქონდათ ამის გამო? არა. იცი ვიყავი სეტყოთ. არ მქონდა. არ ვიცოდი თუ შეიძლებოდა რომ მქონოდა. არ მქონია. თქვენ როცა გადაწყვეტეთ მსახიობობა, როცა მოგინდათ საბოლოოდ მსახიობობა, უფრო თეატრის გამოგინდოდათ თუ კინოში ხედავდით საკუთარ თავს? თეატრი. ეხლაც თეატრია ჩემთვის ყველაფერი. მე სულ ვიძახი რომ მე რა სიამოვნებასაც სცენაზე დგომა მაძლევს, იქით უნდა ვიხდი და ფულს ხელფასზე, იქით უნდა ვიძლეოდე თქო. სიგიჟები გიკეთებიათ ცხოვრებაში? აი ხლა რა უყურებთ, რომ ან არ გჯერათ, ან ძალიან გეცინებათ? ძალიან წყდება გული და არანაირი სიგიჟე არ გამიკეთებია. სამწუხაროდ. მოდას მიყვებით? არა, ძალიან ჩამორჩენილი ვარ პირიქით. არ მგონიო. მე რომ უფლება მომცე, აი შარვალს და რაღაცა ზედას არ გავიხდიდი. ნაოჭების გაჩენის გეშინიათ? არა, მაქვს ბევრი ნაოჭი. არ მეშინია. მე აგდაბერების მეშინია. სიბერე რა არის სიბერე? დროში აცდენაა. აი როგორც კი ავწდები დროს, როცა კი მე ვერ გავიგებ რა ენაზე ლაპარაკობს ჩემი შვილი ან თუნდაც თქვენ, ან ჩემზე 10 წლით პატარა, ესე იგი მომეხაზარ. თქვენ როგორ ხედავთ თქვენ თავს დაუშვათ 10-20 წლის მერე? ვეცდები რომ ამ შარვალში ჩავეტიო. ვეცდები რომ მართლა ადეკვატური ვიყო დროსთან და სისულელეები არ ვიძახო, როგორიც არის რომ ჩემ ახალგაზრდობის დროს უკეთესი იყო და მე რო ახალგაზრდა ვიყავი ასეთი ცხოვრება იყო და ამას ჭამდი და იქ დავფრინავდით, აი ესეთი სიშტერეები რო არ ვილაპარაკო, იმედია თუ არა და ჩამცხეთ თავში. იმედია რომ ხო, ადეკვატური ვიქნები. ვერ მოვწყდით ორი ჭკვიანი ქალის დიალოგი ფანტასტიკური საყვარელია. აიყოს დიდი სიყვარული რა თქმა უნდა. გვიყვარხარ ბაია. მაკა დიდი მადლობა და სულ ცოტა ხნით შევისვენოთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით საინტერესო სტუმრებით, საინტერესო თემებით. კი ბატონო, მაშინ. დაბრუნდა დილის შოუ პირდაპირ ეთერში მივესალმოთ მათ, ვინც ახლა შემოგვიერთდა და დილამშვიდობისა ძალიან ბევრი დრო გვაქვს კიდევ წინ იმისათვის რომ საინტერესო თემები განვიხილოთ თქვენთან ერთად ბუნებრივია. პრევენციული და უსაფრთხოების ზომები კორონავირუსის წინააღმდეგ, ყოველდღიური სადეზინფექციო სამუშაოები მეტროში, მიწისქვეშა გადასასვლელებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ასევე ტურისტულ ზონაში სპეციალური ხსნარითი რეცხება გონდოლებიც. გარდა ამისა, ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ახალი ეტაპი დაიწყო, იცვლება ტრანსპორტის მოძრაობის წესები. ქეთი ილურიძე ღამის საათებში სადეზინფექციო სამუშაოებს, დღისით კი ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე პროცესებს დაესწრო. ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით.
ჭავჭავაძის გამზირის სრული რეაბილიტაციის ფარგლებში აქ დღეიდან მეოთხე ეტაპის სამუშაოები იწყება, რაც გულისხმობს ყიფშიძის ქუჩიდან ბაკის პარკამდე არსებულ მონაკვეთზე, რომელიც დაახლოებით 350 მეტრია, ანალოგიური სამუშაოების ჩატარებას, რაც ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ფარგლებში წინა ეტაპებს შეეხო. ეს სამუშაოები დაწყებას გვეგმავთ ჩვენ 7 მარტს, შაბათს. შაბათს იმიტომ აღებული, რომ შედარებით ნაკლები მოძრაობაა და მოსახლეობას არ გაუჭირდეს გადაწყობა ახალ სატრანსპორტო სქემაზე. ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციის ეს ბოლო ეტაპია. საუბარია დაახლოებით 400 მეტრზე. სამუშაოების ფარგლებში აქაც გამოიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, სანიაღვრე, წყლისა და წყალარინების ქსელები. მთლიანად მოწესრიგდება გაზსადენი. სამუშაოების დასრულების შემდეგ ამ მონაკვეთზე ასფალტის საფარის ქვედა ფენა დაიგება. აქაც როგორც წინა ეტაპებზე გამოიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები, მოეწყობა ახალი განათების სისტემა. განათების სისტემაზე, გარე განათების ბოზებზე აღარ იქნება საჰაერო კაბელები, ეს ყველაფერი ჩავა საფარის ქვეშ. ეს არის სიახლე ერთ-ერთი. ეს არის ერთ-ერთი სიახლე, დიახ. რეაბილიტაციის შედეგად განახლდება როგორც საავტომობილო გზა, ისე ქვეითთა სავალი ნაწილი. მოეწყობა ახალი ბაზალტის ბორდიურები, ტროტუარები ბუნებრივი ქვის ფილებით მოპირკეთდება. დამონტაჟდება ჟედური მოაჯირეები და სხვა სახის ბარიერები. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, ჭავჭავაძის გამზირის ეს მონაკვეთით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირდება. სრულად შეიცვლება გარე განათების ქსელი, დამონტაჟდება ახალი თანამედროვე სტანდარტებისა და დიზაინის LED განათების სისტემა, ელექტროსადენები კი მიწის ქვეშ მოექცევა. დამონტაჟდება სახანძრო ჰიდრანტები, მოეწყობა ახალი გაჩერებები და საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამოყოფილი სპეციალური ზოლები. ამ მონაკვეთის რეაბილიტაცია დაახლოებით 2 თვე გაგრძელდება. დასრულდა, ასე ვთქვათ, მიწისქვეშა კომუნიკაციები გამოიცვალა და დაეგო პირველი ფენა ასფალტი. ეხლა მოყვება ტროტუარის სამუშაოები. ჭავჭავაძის გამზირზე მასშტაბური სარემონტო სამუშაოები დედაქალაქის მერიამ გასული წლის მაისის ბოლოს დაიწყო. სატრანსპორტო კოლაფსის თავიდან აცილების მიზნით გამზირი ეტაპობრივად გადაიკეტა. საერთო ჯამში ჭავჭავაძის გამზირზე ასფალტის საფარი 60,000 კვადრატულ მეტრ ფართობზე დაიგება. სარეაბილიტაციო არეალი ჯამში 2,5 კილომეტრს მოიცავს. სამუშაოებს კომპანია ჯეო გრუპი ახორციელებს და დედაქალაქის ბიუჯეტიდან 15 მილიონი ლარი დაიხარჯება. ის რომ გამზირის რეაბილიტაცია აუცილებელი იყო ვაკეში მცხოვრებლებისთვის სადაო არ არის. მათი თქმით, სწრაფი განაშენიანება ამ საკითხს დღითი დღე უფრო გადაუდებელს ხდიდა. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, არის არაჩვეულებრივი პროექტი. უბრალოდ სხვანაირად არ გამოდის საზღვარგარეთად, სადაც არ უნდა იყო, როდესაც ქუჩაში იცვლება მილები, ასფალტი, კომუნიკაცია, გაყვანილობა. ცოტა თუ არ გაწვალდი, სხვანაირად არ გამოვა. ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია ყველასთვის მისაღებია და თბილისის ყველა ქუჩის აღორძინება და დამშვენება მისაღებია. კარგად იქნება, რასაკვირველია უკვე სუახლიდან აკეთებ. ზაგასაკეთებელია ფაქტია და რასაც აკეთები ყველაფერი კარგია. უნდა მოვითმინოთ. ძალიან კაი უნდა გააკეთონ გაახლო. ღმერთმეტის როდის იყო ბოლოს გაკეთებული. მე მინდა ძალიან ველოსიპედით ვიკატავოს მოსემიყო. ვაკის პარკამდე კი არა, მთლიანი თბილისი რო ამოთხოვნო და გააკეთონ, მომხრევარ ამის და აუცილებლად. ვეთანხმები ყველაფერს, რაც კეთდება. მესამე ეტაპის სამუშაოები, რომელიც კავსაძის ქუჩიდან ყიფშიძის ქუჩამდე მონაკვეთზე მიმდინარეობდა, უკვე დასრულდა და აქ ტრანსპორტის მოძრაობა აღდგა. მეოთხე ეტაპის სარეაბილიტაციო სამუშაოების პარალელურად 7 მარტიდან ჭავჭავაძის გამზირზე საავტომობილო მოძრაობა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის სქემა იცვლება. თბილისის მერმა შესაბამის სამსახურს დაავალა, რომ შეცვლილ მარშრუტთან დაკავშირებით მოსახლეობას ყველა დეტალი აცნობს. კავსაძიდან ყიფშიძემდე სამუშაოები სადაც მიმდინარეობდა, ქვედაფენებში მოწყობილია, დარჩენილი არის ბორდიურების ჩამოსხმა და რამდენიმე დღეში უკვე აქ აღდგენილი იქნება მოძრაობა. მე მინდა შესაბამის სამსახურებს ვთხოვო, რომ მიაწოდეთ სრული ინფორმაცია მოსახლეობას თუ როგორ იქნება ტრანსპორტის მოძრაობა, როგორ იქნება
მოძრაობის ასე სქემები, რომ საზოგადოებას კონდეს სრული ინფორმაცია გადაადგილებებთან და გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. დედაქალაქის მოსახლეობა ჭავჭავაძის გამზირზე საბოლოო შედეგების მოლოდინშია ქალაქში კორონავირუსთან დაკავშირებით პრევენციული ღონისძიებები გამკაცრდა. მერის დავალებით თბილისის მუნიციპალური ტრანსპორტი, მიწისქვეშა გვირაბები სპეციალური სადეზინფექციო ხსნარებით მუშავდება. თბილსერვის ჯგუფი 54 მიწისქვეშა გადასასვლელის მორეცխვა დეზინფექციას ყოველ ღამე ახორციელებს. რეკომენდაცია დედაქალაქის მერიამ კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი საკოორდინაციო საბჭოსგან მიიღო. ახლა ხამის 10 საათია, რაც იმას ნიშნავს, რომ ნარიყალაზე ასასრულმა საბაგირო მუშაობა უკვე დაასრულა. აქაც უნდა მოხდეს სპეციალური სადეზინფექციო სამუშაოები. ჯერ გონდოლები სველი წესით დამუშავდება, რის შემდეგაც უკვე აქ დაიწყება სპეციალური ხსნარით მთლიანად გონდოლას დასუფთავება. ეს ქიმიური ხსნარი მიროდეს ბაზიკია, რომლითაც საბაგიროს თანამშრომლები 7-ვე გონდოლას ყოველ ღამე რეცხავენ, თუმცა მანამდე ინვენტარი წყლით სუფთავდება. კორონავირუსის შემთხვევების დაფიქსირებიდან რამდენიმე საათში დაავადების კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციების მიხედვით დეზინფექცია დაიწყო მეტროშიც. იქიდან გამომდინარე, რომ დღის განმავლობაში მეტროთი გადაადგილება უწევს მოსახლეობის დიდ ნაწილს, მგზავრები ამ შემთხვევაშიც დეზინფიცირებული ტრანსპორტით გადაადგილდებიან. ღამის 12:25 წუთია, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს მეტროპოლიტენმა კერძოდ მარჯანიშვილის სადგურზე მუშაობა დაასრულა. ახლა ჩაივლის ბოლო მატარებელი, რაც იმას ნიშნავს, რომ სადგურის დაიხურება და აქაც დაიწყება სპეციალური სადეზინფექციო სამუშაოები. ჯერ სადგური სპეციალური სველი წესით მოირეცხება, რის შემდეგაც აქ უკვე დაიწყება სპეციალური ხსნარით სადგურის დამუშავება. ასე ქიმიური ხსნარით ირეცხება 23-ვე მეტროსადგურის ინტერიერი, მუშავდება ვაგონები, იწმინდება სავარძლები, ფანჯრები, სადგურის იატაკი, კედლები, მოაჯირები, ჯერ სველი წესით ირეცხება, რის შემდეგაც ყველა ადგილი სადეზინფექციო ხსნარით მუშავდება. სამუშაო ყოველდღიურ რეჟიმში გრძელდება. საზოგადოებრივ ტრანსპორტში რისკების შესამცირებლად ამუშავებენ ავტობუსებსაც. საპრევენციო ზომებს და რეკომენდაციებს მუნიციპალური ტრანსპორტის ბაზაზე სრულად ითვალისწინებენ. ავტოფარეხში ავტობუსების დეზინფექცია რამდენიმე საათი გრძელდება. ჯერჯერობით უცნობია ზუსტად როდემდე გაგრძელდება გამკაცრებული რეჟიმი საჯარო სივრცეებში და საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ამიტომ პრევენციული ღონისძიებები ჯერჯერობით ყოველდღიურ რეჟიმში განხორციელდება. და როგორც დაგპირდით, სტუმართან ერთად გიბრუნდებით მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი ვიქტორ წილოსანი შემოგვერთა დილამშვიდობისა. სიუჟეტშიც იყო განხილული ეს საკითხი, კორონავირუსის გამო უსაფრთხოების ზომების მიღება საცილოცხლოდ მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქისთვის, ჩვენთვის. ამ რეკომენდაციას გასცემს როგორც დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, ასევე ჯანდაცვის ორგანიზაციები და რამდენად დაცულია იმ ათასობით მოქალაქის, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობა, რომლებიც საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობენ. პირველი კითხვა ეს არის. როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? კი ბატონო. პროცესის მიმდინარეობა ვიხილეთ სიუჟეტში და ამიტომ აღარ განვეორებთ. გესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მისალმები მაყურებელს. პრინციპში შემიძლია თქვა, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის დასუფთავება და სველი წესით დამუშავება ხდება ისედაც ყოველდღიურად, ყოველ საღამოს ხდება, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი მორჩება, ასე ვთქვათ, თავის საქმიანობას, შემდეგ საღამოს ხდება მისი დასუფთავება და გაწმენდა. თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში მერის დავალებით ჩვენ ვახდენთ სპეციალური ხსნარით დამატებით აღნიშნული ტრანსპორტის დამუშავებას, როგორც მეტროსი, ასევე ავტობუსების, ასევე საბაგიროების და რომ მოვახდინოთ პრევენცია. ეს ხსნარი არის სპეციალური ხსნარი, რომელსაც
მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და ჩვენი ჯანდაცვის უწყებები რეკომენდაციას უწევენ ამ მიმართულებით რომ გამოვიყენოთ. Რამდენად გაგრძელდება ეს? ეს გაგრძელდება მანამ ვიდრე იარსებებს ეს რისკები და ეს პრევენციული ღონისძიებები მუდმივად ყოველდღიურ რეჟიმში გაგრძელდება. 14 საათიანი ეფექტი აქვს ამასთან, შესაბამისად ღამის განმავლობაში იწყება და დილამდე ეს მუდმივად ხდება. ძალიან გარდა საზოგადოებრივი ტრანსპორტისა, ანუ დასუფთავება მიდის ძველი თბილისის ტერიტორიაზეც, ხო? კი, ძველი თბილისის ტერიტორიაზე არსებობს გონდოლა, თქვენ იცით, რიყენ-არიყალას, რომელსაც ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ტურისტი იყრის ამ ადგილზე თავს და შესაბამისად იცით, რომ რისკის ზონა არის და მაღალია მანდ რისკი და შესაბამისად მანდაც ხდება ყოველდღიურ რეჟიმში იმავე ხსნარით, რა თქმა უნდა, იმავე ხსნარით ამის დამუშავება. კი ბატონო. რაც შეეხება ჭავჭავაძის გამზირს, გუშინ დაიწყო რეაბილიტაციის ახალი ეტაპი, ხო? მე ეს განსაკუთრებით მადარდებს და მაინტერესებს, როგორ შეიცვლება, ანუ ტრანსპორტის მოძრაობა საზოგადოებრივ თუ კერძოსი და აი ეს რომ კარგად გაგვიმარტო და კარგად გვიამბობთ ამის შესახებ, რა როგორ საიდან? ერთ-ერთი ყველაზე რთული მონაკვეთია, ანუ ხდება ყიფშიძის ქუჩიდან მოედნამდე გადაკეტვა ვაკის პარკის მოედნამდე. და ალტერნატიული გზებიც ბევრიც არ გვაქვს მაგ ტერიტორიაზე, თუმცა გადაკეტვა მოხდება შემდეგნაირად. ბაგებიდან მომავალი წერეთლის ქუჩით, წერეთლის ქუჩა გახდება ორმხრივი, წერეთლის ქუჩა არის აი თამარაშვილიდან რო უხვევთ ვაკის პარკიდან ეს პატარა მონაკვეთი. ეს ქუჩა გახდება ორმხრივი და ბაგებიდან მომავალს შეიძლება რომ გავიდეს თამარაშვილის ქუჩაზე და გადავიდეს ახალ გზაზე და ახალი გზიდან პირობითად ამოვიდეს თუ ვაკეში მოდის ამოვიდეს მეცხრე საავადმყოფოსთან. დიახ, გასაგები. და იმიდან მომავალი პირველი კორპუსიდან მომავალი ანალოგიურად შეძლებს გამოვლას ახალი გზით ჩამოვა და შესაბამისად ამოვა მეცხრე საავადმყოფოსთან. კი ბატონო, და ჭავჭავაძის გამზირზე რეაბილიტაციის შემდეგ გაუქმდა მანქანის პარკირება, ამის შესახებაც უნდა ვისაუბროთ და რა შეასახე? მანამდე შეკითხები, რა ვადები მაინტერესებს? პრინციპში დაახლოებით 2 თვე დაჭირდება ამასაც. წინა მონაკვეთს ზუსტად 2 თვიანი პერიოდი დავიცავით, 8 იანვარს მოხდა გადაკეტვა და ხვალ არის პრინციპში 8 მარტი და აი ეს 2 თვეში ჩავეტიეთ და დაახლოებით სავარაუდოდ 2 თვე დაჭირდება ამასაც და ამის რეაბილიტაცია ბევრად უფრო მალე მოხდა ვიდრე უფრო მალე მოხდა. კი, იმიტომ რომ ბევრად რთული მონაკვეთები იყო წინა, იმიტომ რომ ძალიან ღრმად იყო ეს კომუნიკაციები და შესაბამისად ბევრად უფრო საფრთხო და რთული ანუ სრულიად გამოცვლილია. კი, კომუნიკაციები სრულად გამოცვლილია, როგორც საკანალიზაციო, ასევე წყალამრიდების, ასევე კაბელები არის ქვემოთ განათების ჩატანილი და ყველა კომუნიკაცია მოწესრიგებულია და განახლებილია თავიდან. პარკინგს დაუბრუნდეთ, ხო? პარკინგს საკუთრებმა სად უნდა გავაჩეროთ ავტომობილი. ის სად მიდიან ეს მანქანები? საპარკინგად. საავადმყოფო ცენტრი, მაღაზიები, სკოლა, უნივერსიტეტი. კარგი კითხვა არის. პრინციპში ჩვენთან არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ იყოს პარკირების ადგილები და არავის არ გვიხარია ცუდად გაჩერება ავტომობილებს და მოგვიწესრიგეთ და ჩვენც ავდგებით და გავაჩერებთ მანქანას. თუმცა საკითხი დგას საერთოდ რადიკალურად სხვანაირად და ამასაც მოვყვები. ცოტა შესავალს გავაკეთებ ამ მიმართულებით და ვიტყვი, რომ ევროპაში ავტომობილი ყავს 70% მოსახლეობის, თუმცა მოტორიზაციის კოეფიციენტი არის 8%. რას ნიშნავს მოტორიზაციის კოეფიციენტი? მოტორიზაციის კოეფიციენტი ნიშნავს, რომ კვირაში 5 დღეზე მეტი გამოიყენებს კერძო ავტომობილს. თუმცა ჩვენთან გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ 35% ყავს კერძო ავტომობილი და მოტორიზაციის კოეფიციენტი არის 33%. შესაბამისად, ჩვენ რო აი ევროპას დაახლოებით შევადაროთ, ნიშნავს, რომ 4-ჯერ მეტი მოხმარება გვაქვს უკვე დღეის მდგომარეობით. ეს ნიშნავს, რომ 4-ჯერ მეტი ინფრასტრუქტურა უნდა გქონდეს გზები და ასე შემდეგ, რაც რეალურად წარმოუდგენელია თეორიული დაშვების დონეზეც კი, რომ 4-ჯერ მეტი გზა გქონდეს. აქედან გამომდინარე, მთელ მსოფლიოში ეს ჩვენი რაღაცა მოგონილი ახალი ველოსიპედი არ არის. მთელ მსოფლიოში პარკირება გამოიყენება იმისთვის, რომ დისკომფორტი შეუქმნათ კერძო ავტომობილით მოსარგებლე ადამიანებს და ვაიძულოთ ისინი, რომ გადაჯდნენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს. მე ვერ შემიძლია დისკომფორტს, იმიტომ რომ არ მყავს მაგარი. ძალიან კარგი მივესალმებით. ან ვიაროთ ფეხით. ან დიახ, ვიაროთ ფეხით, იმიტომ რომ მოსახლეობის 65% ჩვენთანაც მოძრაობს ან საზოგადოებრივ ტრანსპორტით, ან გადაადგილდება ფეხით. შესაბამისად,
კერძო ეს პარკირების შეზღუდვის რამდენიმე პირობა არსებობს. ერთი არის ფასიანი პარკირება, თუ ეს არ შველი, შემდეგ არის აკრძალვა. ჭავჭავაძის გამზირიც, ასე ვთქვათ, არის იმ ზონაში, სადაც მოხდება აკრძალვა, თუმცა არსებობს მიმდინარე ქუჩები, რომელზეც შესაძლებელია პარკირება, თუმცა ვფიქრობთ, რომ იქაც შეიძლება იყოს ფასიანი ეს პარკირება, თუმცა ეს გადაწყვეტილი არ არის, საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის. რაც უფრო ნაკლები მანქანა იulis თბილისში უკეთესი იქნება ფაქტია. გარემოსთვისაც, გადაადგილებისთვისაც, მაგრამ საპირწონედ შეიძლება იყოს ესეთი მაგალითი და მოქალაქეებმა თქვან, რომ აი ჯერჯერობით შეიძლება ეს რაღაცა გრძელვადიანი პროცესია, რომ 10 თვეში თუ წელიწადნახევარში, მაგრამ ჯერჯერობით ესე იდეალურად არ არის მოწესრიგებული სატრანსპორტო საშუალებები და აი როდის იქნება მოწესრიგებული და როდის ჩანაცვლდება თუნდაც ის ყვითელი ავადსახსენებელი სამარშრუტო ტაქსები. პრინციპში ჩვენ დღეს მდგომარეობით ვქმნით ყველა მექანიზმს, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ სწორად მართოთ პროცესი. თქვენ იცით, რომ ჩვენ საპილოტო პროექტი გვქონდა, მაგალითად, გვაქვს ფასიანი პარკირების, მაგრამ არ ვახდენთ სრულ იმპლემენტაციას თბილისის მასშტაბით, ზუსტად მაგიტომ, რომ ვიცით, რომ არსებობს ანალოგიური პრობლემები საზოგადოებრივი ტრანსპორტთან მიმართებაში. თუმცა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგების კვალდაკვალ ეს პროცესები და ეს ზეწოლა, ასე ვთქვათ, გაიზრდება და როდესაც ვიტყვით, რომ ეს პროცესი ესე არ არის, რომ აი ხა საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოვაწესრიგებს და დამთავრდა და არავინ არაფერი არ უნდა გააკეთოს. ესე არ გამოვა. ეს მუდმივი პროცესია, მუდმივი განახლება ჭირდება, მუდმივად იზრდება ეკონომიკა, ინკლუზიურობა, შესაბამისად ნიშნავს, რომ გადაადგილებები იზრდება და მუდმივი პროცესია, ეს მუდმივად ჭირდება ცვლილებები და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ გარდა საზოგადოებრივი ტრანსპორტის ჩანაცვლებისა, ასე ვთქვათ, ავტობუსების ჩანაცვლებისა, გეგმავთ ისეთ პროექტებს, რომელიც შეიძლება ხილული არ არის, თუმცა მართვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვახდენთ, ვთქვათ, პროცესების ავტომატიზაციას და ამ სოფტის დანერგვა და ინტეგრაცია ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ჭკვიანი შუქნიშნები. მათ შორის ერთ-ერთი კომპონენტი არის ჭკვიანი შუქნიშნები, სადაც მოხდება ავტობუსების პრიორიტეტიზაცია და შესაბამისად უფრო გაატარებს საზოგადოებრივი ტრანსპორტს და შემდეგ მოხდება გადართვა კერძო ავტომობილებზე. ასევე მნიშვნელოვანია ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც დაწყებულია ქალაქში და თქვენ იცით, რომ ყველგან სადაც ინფრასტრუქტურული პროექტები არის, მერის უშუალო თაოსნობით და ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობით არის ის, რომ გაიზარდა ყველგან ტროტუარები და ჩვენ ეხა ვახდენთ პორტფოლიოს ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, ქუჩების დაახლოებით 2 მილიონ კვადრატულ მეტრზე მოვახდენთ იმის გადაგეგმარებას, თუ სად არის შესაძლებელი ეს ტროტუარების გაზრდა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ადგილი გვაქვს თბილისში ისეთი, sadაც არ არის ტროტუარები ფიზიკურად არ არის და გაჩერებებსაც ვერ ვაყენებთ მაგის გამო და არის უბრალოდ გაჩერებების. ერთი შემიძლია ვთქვა, აი თუნდაც აი გოგებაშვილიდან რომ აიღო და ვაკის პარკამდე მიხვიდე, აი ბავშვით, სიტყვაზე, კალიასკით, ძალიან გაგიჭირდება. შეიძლება ხა რეაბილიტაცია ჩატარებული ჭავჭავაძე კარგი იყოს და მთლიანობაში ალბათ ტროტუარებიც ბევრად უფრო დიდი იქნება და რაღაცნაირად ფართე, მაგრამ აი უკანა მხარე რეალურად პარალელური ქუჩები აი 2 მილიონი კვადრატული მეტრი, რომელიც იგულისხმებს, ზუსტად არის ის ქუჩები, რომელიც არ არის ძირითად სარეაბილიტაციო ნუსხაში, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ დროულად მოხდეს ამ ვითარების გამოსწორება და იქ განსაზღვროთ ისეთი ადგილები, სად შეიძლება, რომ თქვათ, ტროტუარი გააკეთდეს და ასე შემდეგ და ამის მიხედვით მოწესრიგდეს. ტროტუარის გაზრდაზე რადგანაც ვსაუბრობთ, ბუნებრივია შესაბამისად მცირდება ამის ხარჯზე მანქანებისთვის განკუთვნილის გზა, ასე ვთქვათ. ეს პოლიტიკა რა მიზანს ისახავს? ეს პოლიტიკა ისახავს მეცაცობს მაგალითად ალბათ ეს კითხვაც ექნება მაყურებელს. ჩვენთვის მთავარი არის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოხერხებული გადაადგილება. ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვექნება სამი იერარქია, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ეს არის ეგრეთ წოდებული BRT, რომელზეც იმოძრავებს 18 მეტრიანი ავტობუსები. ეხლა ჩვენ გეგმავთ დაახლოებით 180 ერთეული ამ 18 მეტრიანი ავტობუსის შეძენას და რომელიც იმოძრავებს მხოლოდ მისთვის გამოყოფილ ხაზზე. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 180 ყველაზე ერთ-ერთი დიდი ტევადობის ფაქტიურად შეუჩერებლად. კი, ავტობუსი იმოძრავებს შეუჩერებლად, მხოლოდ გაჩერდება გაჩერებებზე და
ასე ვთქვათ, ის ჭკვიანი შუქნიშნები მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ესენი დაუბრკოლებლად გადაადგილდნენ და იმოძრავებს თავის დერეფანს. ასევე შემდეგ იქნება ეგრეთ წოდებული city line-ი, რომელზეც იმოძრავებს ეს 12 მეტრიანი და 8 მეტრიანი ავტობუსები, რომელიც ახლა უკვე ყავს და რომლის შეძენას კიდე დამატებით გეგმავთ. 126 ერთეული უკვე შემოვა სექტემბრამდე და დაახლოებით 100-მდე ერთეულზე ეხა კიდევ ვაპირებთ ტენდერის გამოცხადებას და იქნება local line-ი, რომელიც იმოძრავებს მიკროავტობუსები, რომელიც იქნება რეალურად ვიწრო ქუჩებიდან მგზავრთა გამომყვანი ამ ძირითად 18 მეტრიან ავტობუსების ღერძებამდე. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ამას შევძლებთ, თუ ჩვენ შევძლებთ ის შესაბამისად უკაცრავად მოცდის დროც შემცირდება. მოცდის დრო დღეის მთავარი პრობლემა ეგაა. დღეის მდგომარეობით საშუალო მოლოდინის დრო გვაქვს 46 წუთი, რომელიც საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის კატასტროფაა და ძალიან მიუღებელია და ჩვენთვისაც ეს გათვითცნობიერებული გვაქვს და რეფორმის შემდეგ მაქსიმალური მოლოდინის დრო იქნება 10-15 წუთი, საშუალო მოლოდინის დრო იქნება დაახლოებით 3-დან 5 წუთამდე, რომელიც მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ სწრაფად გადავაადგილდეთ. ეხლა რაც შეეხება საცობებს. ჩვენ როდესაც ვხედავთ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოწესრიგდა და მე რასაც ვიძახი ეხლა ამ ეთერში, ეს უკვე ხელშესახებია და შესაძლებელია, ადამიანს თუ უნდა რომ გინდა თუ არა უნდა კერძო ავტომობილით გადაადგილდება, მე თავისუფლად და შეუძლია რომ გადაადგილდეს. რეალურად ამ ზონალური საათობრივი პარკირების შემოღება რეალურად მძღოლებისთვის გახდება რაღაცა ფუფუნება, ხო? მანქანის ხო? რეალურად საათობრივი პარკირების მიზანიც არის ის, რომ ჩვენ ვაიძულოთ ადამიანები, რომ გადაჯდნენ საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ჩვენ ეხლა წნეხი არ გვაქვს, იმიტომ რომ თქვენ როგორც ახსენეთ, გვაქვს პრობლემა საზოგადოებრივ ტრანსპორტთან მიმართებაში. თუმცა ამის კვალდაკვალ ეს წნეხი გაიზრდება და როგორც კი მოწესრიგდება საზოგადოებრივი ტრანსპორტიც ეტაპობრივად გაიმართება სრულად. კი, სრულად გაიმართება, გამართვასთან ერთად ეტაპობრივად გაიზრდება წნეხიც. შვენია. მადლობა. ესე იგი, რეალურად სექტემბერში ყველაზე დიდ ცვლილებებს უნდა მოვიდეთ. პრინციპში სექტემბრამდე ჩვენ მოვამზადებთ ინფრასტრუქტურას, კორექტირებას მოვახდენთ, ასე ვთქვათ, იმ ქუჩების, სადაც მნიშვნელოვანია რომ მოვახდინოთ გამოყოფილი ზოლის შექმნა ამ 18 მეტრიანი ავტობუსებისთვის და საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის და შემდეგ ვფიქრობ, რომ შემოდგომიდან უკვე ხელშესახები გახდება მოსახლეობისთვის ეს რეფორმები, რომელიც დაწყებული გვაქვს. და ეს არ იქნება მხოლოდ ჩანაცვლების ასე ვთქვათ ეტაპი და უკვე დროში ბევრად უფრო სწრაფად მოუწევს. ძალიან კარგი და მთლიანობაში როგორც ველაპარაკეთ ნახევარი ჭირდება მაქსიმუმ და იმედი გვაქვს რომ ჩვენი ქალაქი განიტვირთება, ახალი ავტობუსებით ჩანაცვლდება ის ძველი ავტობუსები, რომელიც ასე ვთქვათ ქალაქს აბინძურებს, და ნაკლები მანქანა იქნება ჩვენს ქალაქში, ვივლით ფეხით, ვივლით ველოსიპედებით და ვივლით საზოგადოებრივი ტრანსპორტით. თავარია და ასევე მნიშვნელოვანია რომ რომლის მაქსიმალური მოცდაც იქნება 10-დან 15 წუთამდე. და საშუალო 3-დან 5 წუთამდე. აი როგორ დავიმახსოვრეთ. ყველაფერს ვიმახსოვრეთ. გადაღებულია და დღეისათვის რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის, კიდევ ერთხელ გავუმეოროთ, ვინც ახლა შემოგვერდით, რომ სადეზინფექციო სამუშაოები თითოეულ სატრანსპორტო საშუალებაში ყოველდღიურად ხორციელდება, ასე რომ უსაფრთხოდ შეგიძლიათ რომ გადაადგილდეთ სახელმწიფო ტრანსპორტის დასაწყისად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ამ ინფორმაციისთვის და გელოდებით სიახლეებით კიდევ. დიდი მადლობა. ახლა კი ჩვენი საყვარელი რუბრიკა. თეონა თავარდქილაძის Beauty Box-ის დროა ჩვენს ეთერში. გალამაზი ხარ თეოს. რაღაც ქართული გაცვია თუ? კი, ბახვა მართალი ხარ, ხო იცი რომ მიყვარს ქართული და ყველაფერს ეს არის გურულ აჭარული ჩაქურა.
სხვათა შორის მამაკაცის მოდელია, მაგრამ ჩვენ ხო გქონდა აი წინა რუბრიკა, სადაც ვისაუბრეთ, რომ დღევანდელ ცხოვრებაში თავარია მოირგო და შეიძლება რომ მამაკაცი და მე თვითონ გურული ვარ. აჭარასთან ძალიან მჭიდრო კონტაქტი მაქვს კიციშენ და სიამაყით ვატარებ განსაკუთრებით დღესასწაულებზე. ძალიან ეხლა რაც შეეხება დღესასწაულებს, მარტში ორი მნიშვნელოვანი დღესასწაული გვაქვს. აქედან გამომდინარე ჩვენ შევქმენით ლიმიტირებული ოქროსფერი ბოქსები სპეციალურად სარვამარტოთ და მართალია დარჩა სულ 4 წელი. მაგრამ ბიჭებს გაქვთ კიდევ ერთი დღე იმისთვის, რომ თქვენ საყვარელ გოგოებს, ქალბატონებს შევხვდეთ ეს ბოქსები. ეხლა რაც შეეხება ჩვენ beauty box-ის office, ალბათ წარმოგიდგენიათ რანაირი საგიჟეთია ამ პერიოდში იქ, მაგრამ ჩვენ მაინც გამოვნახეთ დრო იმისთვის, რომ ჩვენს გაგვეკეთებინა საჩუქრები და ამისთვის შევარჩიეთ განსაკუთრებული ქალბატონები, წავედით მოხუცთა თავშესაფარში, სადაც ასაკით ცოტა დიდ გოგოებს გადავწყვიტეთ, რომ მიულოცოთ 8 მარტი. მე სხვანაირად ვერ მოვიხსენიებ მათ, იმიტომ რომ აი თქვენ ნახავთ სიუჟეტში, რამდენად ლაღები, ახალგაზრდულები, გახსნილები, გაბედულები არიან. ნახე მე ფოტოები და რა ლამაზები არიან, გადავიდნენ. ძალიან და მე და beauty box-ის ანა ვესტუმრეთ კათარზის სარვამარტო საჩუქრებით და მოდით ახლა ერთად ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე მე გაგიზიარებთ ჩემს თავეტილებებს. ნახოთ ერთი სული გვაქვს. ძალიან მაინტერესებს. მარტში არის ქალთა ორი დღესასწაული. ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე, ნამდვილად ვფიქრობთ, რომ ყოველ დღე არის ქალის დღე, თუმცა ამ შემთხვევაში გადავწყვიტეთ, რომ 8 მარტს ვესტუმროთ მოხუცებს თავშესაფარში და მიუტანოთ ჩვენი სილამაზის ყუთები, რომელიც დავაკომპლექტებთ მათი ასაკის შესაფერისი პროდუქტებით და ახლა შევკრავთ ამ ბოქსებს და წავალთ თავშესაფარში და მიულოცავთ და გავახარებთ მათ. გამარჯობა გოგოებო. ჩვენ მოვედით თქვენთან სარვამარტო საჩუქრებით. დაგირიგებთ და მოგიყვებით მერე რა არის თქვენს საჩუქრებში. ჩიგდით პატარ-პატარა ზომის თავის მოვლის და კოსმეტიკური საშუალებები. ამ ბოქსებს ვაკომპლექტებთ ინდივიდუალურად. შესაბამისად, თქვენ ბოქსებში უფრო დაგხვდებათ ანტიასაკობრივი თავის მოვლა, მეც მაგებს ხმარობ უკვე, თვალის ირგვლივ მოვლა, სახის კანის მოვლა. შეგვიძლია გავხსნათ და ერთად თუ რამე პროდუქტს ვერ გაიგებთ რა არის, ესეც გავიაროთ და კიდე მინდა შემოგთავაზოთ ესეთი ექსპერიმენტი, რომ ცოტა გავერთოთ. მაგალითად, ვინც დაგვრთანხმდებით, ჩვენთან ერთად არის ჩვენი ვიზაჟისტი, რომელიც გაგიკეთებთ ერთჯერადად სრულყოფილ მაკიაჟს და ვნახოთ დაუშვათ როგორ შეიძლება გამოვიყურებოდეთ მაკიაჟამდე და მაკიაჟის მერე. ვინ არის მზად რომ გავაკეთოთ მაკიაჟი? ამის თქვა ძალიან ძნელია. რატო? ძალიან მარტივია. რატომ არის ძნელი? აბა კი გისმენთ. მე პირადად მაგალითად ვარ 90 წლის. მთელი ახალგაზრდობა გავატარე ისე, რომ მე მაზიც არ წამისვია სახეზე და არავითარი მაკიაჟი არ გამიკეთები, არც პუდრი, არც არაფერი. იმიტომ რომ მარგალიტივით გოგო ვიყავ. ნამდვილად იქნებოდა. არ მჭირდებოდა არაფერი მაკიაჟი არ მჭირდებოდა. მაგრამ ეხლა, როდესაც უკვე წლებში შედის ადამიანი და აი ეხლა პირადად მე უყურებ და მიხარია რომ შეიძლება რომ ადამიანი
სიბერეშიდაც იყოს ისეთი, როგორც ახალგაზრდობაში. ამას ძალიან ეხმარება აი ეს რაც თქვენ დღეს გააკეთეთ და უნდა გააკეთოთ. იმიტომ რომ მოხუცებული ადამიანი ყოველთვის აი ძალიან კარგი შესახედავია, როდესაც მოვლილია სახეზედაც, ისედაც მთლიანად მოვლილია და სასიამოვნო შესახედავია ყოველთვის. ძალიან გამიხარდება თუ აქედან ყველაფერს გამოიყენებთ. აი შეგვიძლია კონკრეტულად ვთქვათ, რომ გვაქვს სახის კრემი. ნახეთ როგორი მარტივად მოსახმარი სახის კრემები გვაქვს თქვენთვის. აწერია პირდაპირ 70+. ანუ ზუსტად თქვენი ასაკისთვის კონკრეტულად შექმნილი. უბრალოდ აი ამ თავს მოხსნით, გამოვიღებთ ამ საწყს და მთელ სახეზე და კისერზე წავისვებთ და ნახეთ რა ფანტასტიკურად გექნებათ კანი. კიდე გვაქვს ესეთი საყვარელი, მგონია რომ ამით ძალიან გაერთობით, პომადები, პიგმენტური. მე მგონი თქვენ ახალგაზრდობაშიც იყო ასეთი პიგმენტური პომადები, ეხლა ისევ როგორი იცით, მწვანეა, მაგრამ არ შეგეშინდეთ. რო წაისმევთ. ამ მწვანე პომადას რო წაისმევთ, ტუჩზე გახდება უდრიალ მოვარდისფრო. ძალიან მომეწონა პამადა. ძალიან მიმხიარულე პამადაზე. აი საკვირველია, მწვანეს წაისმევ და წითელი ხდება. ქალბატონი იამზე დაგვთანხმდა ექსპერიმენტზე და გადმოგზავნით თუ შეიძლება ჩვენს ვიზაჟისტთან და ჩვენ ახლა ვნახავთ სრულყოფილი მაკიაჟი როგორ გაკეთდება ქალბატონ იამზეზე. თმისფერი მქონდა შავი და შავის აღებავი რომ ჭირდებოდა და აქ ვერ ვშოვიდი ან პომადებს, სადაც დასასვენებლად მივდიოდით სხვადასხვა ქალაქებში და ან სამოგზაუროდ, იქ შევიძენდით ხოლმე საკმაოდ დიდი რაოდენობით რომ ყოფნოდა კარგად ხანს. და სხვადასხვა ტონალობისას შესაფერისად მანიკურთან აი ესე ყიდულობდით ცოტა მონსტილი რაოდენობით და ასე უვლიდით თავს. თუ სხვანაირი გავხდი და თითქოს ალბათ სრულის დამებადა რომ შეიძლება ეხლა დავიწყო კიდეს მაკიაჟის წასმა იმდენად სასიამოვნო წამისევით და ისე კარგად გამალამაზეთ ვამბობდი რომ ვერ მიცროთ მეთქი და მართლაც ვერ მიცანით ეხლა გოგოებო გავლამაზდით და შეპირებული სიმღერა სანამ წავალთ თუ შეიძლება გთხოვოთ მომენადრე შენთან მიტომ მოვედი ძველი გაქრა ახალი მაგდარდები შორს ნუძავა თორემდამე გარგები ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან ვისიამოვნეთ და თუ შეიძლება სანამ წავალ, ფოტო რო გადავიღოთ ერთად. გავგიჟდი. მართლა და თეო, მართლა გვიამაყები. რომ აი ასეთ დიდ ბედნიერ დღეებს ჩუქნი ამ ადამიანებს, რომლებიც არიან ნამდვილად დიდი გოგოები, ხო? ჩვენი ახალი მეგობრები. გავგიჟდი ყველა ქალბატონზე, აუცილებლად. შემდეგში მეც წამიყვა. ვიხიბლე და მეც მომინდა მათთან სტუმრად. და რომ მივდიოდი, ცოტა ვღელავდი რაღაცნაირად, მაგრამ ჯერ თუ უნდა აღვნიშნო აუცილებლად რანაირად
უვლიან, სისუფთავე გაწყრიალებული ნახეთ ალბათ ბახილების გარეშე არც მიგვაკარეს მათთან და ამისთვის ალბათ ქალბატონ გულიკოს ძალიან დიდი მადლობა რომელიც იქ გავიცანი რომელიც როგორც მივხვდი უვლის ამ ქალბატონებს და სხვათა შორის მეც ვისწავლე მაგრამ ხა სიუჟეტში ყველაფერს ვერ ჩავატევდით და ბევრი ვისაუბრეთ ძალიან საინტერესო ისტორიები გავიგე და მათგან მეც ვისწავლე რაღაცეები მაგალითად აი ერთ-ერთმა რომელსაც ჩემი დაკვირვებით ძალიან კარგი სტრუქტურის კანი ჰქონდა მომიყვა რომ თურმე აბსოლუტურად ყველა ხილის კანს რომელსაც ჭამს ისმევს სახეზე და მომივიდა ესეთი იდეა რომ ერთ-ერთი აი ცოტა ბევრი ხილი რო შემოვა ცოტა მე გაზაფხულისკენ გავაკეთო ერთ-ერთი რუბრიკა ხილით თავის მოვლაზე და ინსპირაცია იყო ამ ქალბატონის მოყოლილი. კიდე ხო ბევრ ექსპერიმენტზე დაგვთანხმდნენ და ყველაფერი ჩართულები ფანტასტიურად. კიდე გაგიჟდნენ ამ პროდუქტებიდან ყველაზე მეტად პიგმენტურ პომადაზე რომელიც ფერს იცვლის და სხვათა შორის შეადარეს ესეთი რაღაც მომიყვნენ რომ ადრე მათ ახალგაზრდობაში თურმე იღებდნენ კაკლის მწვანე ქერქს და ისმევდნენ ტუჩებზე და ამით რაღაც იფერავდნენ ტუჩებს. ანუ რა ფერი ხდებოდა ტუჩი? ანუ ეს მწვანე კაკლის ქერქს რო წაისმევდნენ ტუჩი ხდებოდა ხო რაღაც სხვა ფერი. ცოტა მობორდო ფერი მე მახსოვს იმიტომ რომ ახლა მე ვკითხე სიუჟეტის ყურებაზე თეონას რომ მწვანე პომადა მიუტანეთ ტუჩსაც უფრო და მომაყოლინეს ამ პიგმენტურ მეიქაპზე მთელი ისტორია. მოკლედ ძალიან დაინტერესებულები ჩართულები და კიდევ ერთხელ შევთანხმდით, რომ დღეს გვიყურებენ აუცილებლად და მოდი მთელი გუნდი, ჩვენი გუნდის სახელით მოგილოცოთ ხვალინდელი დღესასწაული კიდევ ერთხელ და მოგიკითხოთ ძალიან მოვიხიბლეთ თქვენით. და ის აზრი არ დავასრულეთ, კაცო, ეს მწვანე პომადა მე ხდება ვარდისფერი. ტუჩსაც კი ისევ პომადას ვიძახ. არა უშავს, მისაღებია ჩვენთვის. მოკითხა და დიდი სიყვარული და დიდი პატივისცემა. თეონა, დიდი მადლობა. ეხლა რადგან შევეხეთ ანტი ასაკობრივ მოვლას და ვისაუბრეთ დიდი გოგოების თავის მოვლაზე და თან სიუჟეტშიც ხო ნახეთ რომ მქონდა მიტანილი მათთან საცხები რომელსაც კონკრეტულად აწერია 70+. სხვათა შორის სიმართლე გითხრათ მე თვითონ ამ თემას სანამ არ შევეხებოდი არ ვიცოდი ამის შესახებ იმიტომ რომ ვიცოდი აი ჩვენ რუბრიკაც ჰქონდა 60+ და ვიფიქრე რომ დანარჩენი მთელი ეს კატეგორია ერთიანდება ამ 60+-ში არა 70+-იც არსებობს, იმიტომ რომ კიდე რაღაც აი ამ 10 წელიწადში იცვლება კანის სტრუქტურულ შემადგენლობაში და იმას კიდე უფრო სხვა მიდგომა სჭირდება. ამას იმიტომ ეხა ბოლოს მოუყვები ცოტა მოკლედ რომ თუ აპირებთ რომ თქვენ ბებიებს შეუძინოთ თავის მოვლის საშუალებებიდან რამე საჩუქრები ესეც რომ იცოდეთ მე კი აი მანიკა ესეც რომ იცოდე რომ უბრალოდ ანტიასაკობრივი საშუალება კი არ უნდა უყიდო არამედ კონკრეტულად შეგიძლია მისთვის და მისი ასაკისთვის შესაფერისი შეიძინოთ სხვათა შორის ჩემი დაკვირვებით ამ ასაკის ქალბატონებს ნაკლებად საინტერესებთ დეკორატიული კოსმეტიკა და ლოგიკურიც არის უფრო თავის მოვლა და ეხა მოუკლედ მოვყვეთ რა სხვაობა აი ამ მიმართულებაში 70+. თუ ადრე იყო ეს ჩაშლილი ორ კატეგორიად სტანდარტული თავის მოვლის პროდუქტები და ანტი-ეიჯი. ეხლა უკვე ისე წვრილად და დეტალურად არის ჩაშლილი, რომ იწყება 25+-დან 30-40 და 70-იც კი. და რა ხდება ამ შემთხვევაში. ესე იგი, თუ სქემა, აი თავის მოვლის რუტინის სქემა არის ასეთი. პატარა გოგოებს აქვთ სულ რამოდენიმე პროდუქტი, შემდეგ 30-დან 60 წლამდე ჩვენ გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი რუტინა, შემდგარი ბევრი სხვადასხვა დასახელების პროდუქტებისგან და უკვე 60-ის შემდეგ ეს რაოდენობა საგრძნობლად მცირდება და მინიმალურამდე დადის და ეხლა რატომ? იმიტომ რომ აი ავიღოთ პირველი ეტაპი, სახის გასუფთავება და დაბანა. როდესაც აი ამ ასაკში რა თქმა უნდა ესეც ყველაფერი ინდივიდუალურია, მაგრამ არის რაღაცა ნიშნები, რომელიც
თითქმის ყველა ქალბატონს ამასში შეინიშნება. ესე იგი, კანი თხელდება და შრება და აი მინდა ცოტა უხეში შედარება მოვიტანო, აი ქაღალდზე მსგავსება. ასევე ჩნდება პიგმენტური ასაკობრივი ლაქები და ზედმეტად მგრძნობიარეა ამასაკში კანი. ამიტომ დაბანა ამ კანის დასაბანი სპეციალური საშუალებებით ყოველდღიურად აღარ არის რეკომენდებული და ჯობია დღე გამოშვებით და ისიც აუცილებლად უნდა შევარჩიოთ კრემისებრი საშუალება, რომელიც თავისუფალია ყოველგვარი თუნდაც პარფიუმერული ან სურნელოვანი დანამატებისგან. შემდეგ შევეხოთ საცხებს. საცხები დღის და ღამის ეძებეთ საცხებში ასეთი შემადგენლობა: შიის კარაქი, ჰიალურონი, კერამიდები. კერამიდები არის ის საშენი მასალა, რაც ჭირდება ჩვენს კანს და ასეთი კომპონენტებით რომ იყოს დაკომპლექტებული დღის და ღამის საცხები, საღამოს საცხი რომ იყოს უფრო რაც შეიძლება მეტად მსუყე. რაც შეეხება სხეულის საცხებს, აქ მნიშვნელოვანია რომ ასევე კარგად დაატენიანოს ხელები, სხეული, რაც ჭირდებათ ამასაკის ქალბატონებს. და შესაბამისად ამით რისი თქმა მინდა რომ მინიმუმამდე დადის რუტინა ისეთი პროდუქტები როგორც არის მაგალითად სკრაბი კატეგორიულად დაუშვებელია უკვე ამასაკში, იმიტომ რომ ისედაც გათხელებული და მტრევადი ესე ეძახიან კანი კიდე სკრაბით შეიძლება დავაზიანოთ კიდევაც, ამიტომ მე შემოგთავაზებთ ისეთ საცხებს მიაქციოთ ყურადღება, რომელშიც შედის გლიკოლის მჟავა. რას აკეთებს გლიკოლის მჟავა? თვითონვე აკეთებს პატარა ისეთ მსუბუქ ექსფოლიაციას და თვითონვე ზრუნავს მერე კანის აღდგენაზე, იმიტომ რომ თუ ექსფოლიაციის შემდეგ ახალგაზრდა კანი თავისით აკეთებს რეგენერაციას და აღადგენს თავის თავს, ამასაკში უკვე აღარ ხდება ასე და აღარ აქვს კანს ამის საშუალება, ამიტომ ექსფოლიანტები კატეგორიულად ამოვიღოთ. შესაბამისად, სულს დაგვრჩა 3 პროდუქტისგან შემდგარი ეს ჩვენი ანტიასაკობრივი კონკრეტულად 70 წელს მიწყვნილი თავის მოვლა. და ბოლოს მინდა გითხრათ და კიდევ ერთხელ ყველა ასაკის ქალბატონს მიულოცა ხვალინდელი დღე, იმიტომ რომ ხვალ მე აქ არ ვიქნები და ჩემთვის ეს და ჩემი საქმიანობა ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და ამიტომ ყველა ასაკის ქალბატონს მიულოცავ ხვალინდელ დღეს, განსაკუთრებით ჩემ ახალ მეგობრებს, ჩვენი სიუჟეტის გმირებს, კიდევ ერთხელ და ამითი, აი ამ ყველაფრით და აი ამ სიუჟეტით და აი ამ რუბრიკით მე მინდოდა გამომეხატა ჩემი განსაკუთრებული დამოკიდებულება და სიყვარული ბებიების მიმართ. ძალიან კიდე გვაქვს დრო. რახან შენ ხვალ არ ხარ? და სამწუხაროა ეს, იმიტომ რომ დაწუნებულა გააფერადებდი ხვალინდელ ეთერს, მოკლედ დავამრგვალოთ, შევაჯამოთ. ხო, შევაჯამოთ. ბებებზე რადგან ვსაუბრობთ და რადგან რამარძე ვსაუბრობთ, მაშინ მე გეტყვით რომ ხო ბებია ჩემის დაბადების დღეა. და კარგი რჩევები მივიღეთ თეოსგან, რომელსაც აუცილებლად გავითვალისწინებ. თქვენ გეწყნებოდეთ, ესე იგი რა ქვია ბებიას? ანერი. უი, ანერის ეწყნებოდა დღევანდელი ჩემი რუბრიკა. ერთი სიუჟეტის დრო დადგა, ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი ჩვენი შემდეგი სიუჟეტის გმირი გურამ ჩიმახიძე უნდა გაგაცნოთ. ჩვენი ეთერის საშუალებით საკუთარ ისტორიას ის თავად მოგიყვებათ. ეჭვი არ მეპარება რომ ამ რეპორტაჟის ნახვის შემდეგ თქვენს დარწმუნდებით იმაში რომ ის მართლაც გმირია, თანაც არა მარტო ჩვენი სიუჟეტის. 22 წლის ასაკში ავღანეთის ყველაზე რთულ რეგიონში 6 თვიანი მისიით წავიდა. სამშობლოში დაბრუნება ადრე მოუწია, რადგან 3 თვის შემდეგ შემთხვევით ნაღმზე დაადგა და აფეთქდა. შედეგად ორივე ფეხი დაკარგა. ახლა 30 წლის არის. როგორ აგრძელებს ცხოვრებას? რას იხსენებს აფეთქების დღეზე და რაზე უცნებობდა ბავშვობაში, ნახეთ ანანო ღუდუშაურის და ლაშა სამადაშვილის რეპორტაჟში. წასვლას არ ვნანობ. აი ავღანეთში წასვლას არ ვნანობ მართლა. აი იმ დღეს ვნანობ, იმ უყურადღებობას, რომელიც დღესაც ავფეთქდი. ბავშვობაში ოცნებობდი, ფეხბურთზე ვარჯიშობდი ხოლმე ბავშვობიდან. ყოველთვის მქონდა იმის სურვილი, რომ ფეხბურთის ანუ გამხდარიყავი დიდი ფეხბურთელი რაღაც. მაგრამ სამწუხაროდ არც არ გამომივიდა სკოლის დამთავრების მერე. ანუ სკოლა რო დავამთავრე, ფეხბურთსაც დავარნებეთ მე თავი. ანუ არ იყო ის რესურსები და რაღაც, რომ დიდ ფეხბურთს გავყოლიყავი.
2011 წელს წავედი სამხედროში, 21 წელს ვიყავი. ანუ საერთო მეგობრები ვიყავით, ძმაკაცები, 4 მეგობარი, რომელმაც ერთად გადავწყვიტეთ, რომ საკონტრაქტო სამსახური დაიწყო, გაწვევა და ერთად მოვინდომეთ, რომ წავსულიყავით. ავღანეთში წასვლა მომიწია 2012 წელს. 22 წლის ვიყავი. 6 თვიანი სწავლება გავიარეთ საქართველოში, კრწანში და 1 თვიანი სწავლება გავიარეთ გერმანიაში. 22 წლის ასაკში წავედით 6 თვიანი მისიით ავღანეთში, კერძოდ ჰელმანდის პროვინციაში. მომიწია სულ 3 თვე. 3 თვეში ავფეთქდი ნავი. გადმოცემით ვიცოდი, რაც ტელევიზორში მქონდა ნახი მდგომარეობა იყო ავღანეთში. ჩასვლის დღიდან გამოცადე საკუთარ თავზე ის საფრთხეები. აქედან ფიქრობ სულ სხვანაირად, აქ უბრალოდ სწავლებას გადიხარ, იქ საკუთარ თავზე ცდი უკვე ყველაფერს. ანუ პირადად დგები იმ საფრთხეების წინაშე. რა თქმა უნდა, იქ თამაშობს შიშის ფაქტორიც. ძირითადად გვიწევდა პატრულირება. ბაზიდან გავდიოდით სოფლებში, მაცხოვრებლებს ხვდებოდით მოსახლეობას. თითქმის ყოველდღიური ესეთი ვატარებდით ყოველდღიურ პატრულირებას. შეცვლილი ქონდა, ან ერთ დღეს დილით გავდიოდით პატრულირებაზე, მეორე დღეს შეიძლება უფრო გამთენიას გავსულიყავით. შეიძლება შუა დღის მომენტში გავსულიყავით, ანუ ერთი და იგივე დრო გათვლილი არ ქონდა არადროს. აფეთქების მომენტი მახსოვს ყველაფერი ზეპირად, იმიტომ რომ ანუ გათიშვა, არ გავთიშულვა. ყველაზე საშიში სოფელი, ასე ვთქვათ, ავღანეთში, ჰელმანდის პროვინციაში, სოფელი თუაბი. ამ სოფელში დაიგეგმა სპეცოპერაცია. დილით გავედი, ანუ უნდა გვეპოვა დამონტაჟებული აიდები. ფეხით გადაადგილების დროს, ან ერთი აიდი ვიპოვე. ეს ერთი ადგილი, სადაც ნაღმი ვიპოვე, ეს აიდის ადგილი მოვნიშნე და გავაგზავნე ჩვეულებრივ გზა. რამოდენიმე მეტრი მქონდა ალბათ გავლილი, დაახლოებით ყველაზე მაქსიმუმ ალბათ 300-400 მეტრი მქონდა გავლილი. ერთ-ერთ სახლის შესამოწმებლად გადავედი. ამ გადასვლის დროს იმ ადგილზე, სადაც ნაღმი იყო, ანუ ვერ დავინახე. არ იყო ისე, იყო რაღაც დამალული იყო ისე, რომ ძალიან ძნელად აღმოსაჩენი იყო. იმ ადგილზე გავჩერდი, კედელზე ავედი, ანუ გადავიხედე ეზოში, სუფთა რაღაც და ჩამოსვლის დროს დავდექი ნაღმზე. ჩამოსვლის დროს შევდექი ისე და მაგ დროს ავფეთქდი. ფეხი დავდგი და ავფეთქდი. მარცხენა ფეხი მომაწვიდა ადგილზე. სისხლი რომ გამოვიდა რაღაც, მაშინ ტკივილი დამეწყო რაღაც სასწაული და აგონიაში ვიყავი. ადგილზევე გამიკეთეს. მორფი გამიკეთეს, ანუ გამოყუჩებელი. და შემდეგ გადამიყვანეს მანქანამდე. მანქანასთან მიყვანის დროს გამიკეთეს მეორე მორფი. იქიდან უკვე აღარ მახსოვს არაფერი. შემდეგ გავიღვიძე 5 დღის მერე გერმანიაში, უკვე ჰოსპიტალში. მახსოვდა, რომ ერთი ფეხი ადგილზევე დავკარგე ავღანეთში. შემდეგ ჩემი ექიმი დამელაპარაკა, რაღაც ისეთი რაღაც უნდა გითხრათ. მე თქვი რა მოხდა. მეორე ფეხიც მოგაჭრეს, ბიჭებიც დამეხმარნენ.
რომლებიც ჩემამდე იყვნენ ასეთ მდგომარეობაში, რომლებიც ჩემამდე აფეთქდნენ ავღანეთში, ინტერნეტით მეკონტაქტებოდნენ და ანუ მეუბნებოდნენ, რომ არაფერი არ არის ისეთი საგანგაშო და რაღაც, ანუ დღესდღეობით ასეც არის. მე მგონი ჯამთელი არ დავდიოდი, ამდენს რასაც ახლა დავდივარ. ორ თვენახევარი მომიწია გერმანიაში ყოფნა, რეაბილიტაციის კურსი გავიარეთ, შემდეგ წავედი ამერიკაში. 2016 წლიდან ვმუშაობ კიბერუსაფრთხოების ბიუროში. მომეცა ის შანსი, რომ საზოგადოების სრულფასოვან წევრად მეგრძნო ამ მდგომარეობიდან გამომდინარე თავი ისე. დავდივართ სამხედროებთან, სამხედრო ნაწილებში, ბრიგადებში და ვატარეთ პრეზენტაციებს, სამხედროებს ვუტარეთ პრეზენტაციებს, ანუ რა საფრთხეები არსებობს კიბერ სივრცეში. როცა შორტებით მოძრაობ და რაღაც რომ დამინახავს ნებისმიერ მოქალაქე და რაღაც კი რომ ჩემს მიმართ პატივისცემას გამოხატავს და რაღაც აი შეცოდებას და რაღაც რო გამოხატავს ანტირილს რო იწყებენ და რაღაც აი მაგაზე ყოველთვის უფრო რაღაც აი არასდროს არ მსიამოვნებს ჩვენ არ მოგვსვლია ეს მდგომარეობა რაღაცა სილაჩრის ან რამე ისეთი საქმის გამო რაც ადამიანს ჩვენ პიროვნებას შეურაცხყოფდა მე ვამაყობ იმით რაც გავაკეთე ჩემი ქვეყნისთვის და ასე ჯერა რომ ყველა ის ადამიანი ვინ ჩემ მდგომარეობაში არის ყველა ამაყობს რაც ამ ვაჟკაცებმა გააკეთეს თავის ქვეყნისთვის და ქართველიერისთვის საინტერესო სიუჟეტი იყო პატივისცემა გურამს ჩვენი ახლა კი რეკლამის დრო დადგა რეკლამის შემდეგ კი თქვენი ხელავთ ქრონიკას ამით შემდეგ კი დაგიბრუნდებით დროებით დილამშვიდობის მოგესალმებით ყველას, აი დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჭარბწონიანობა და მასთან დაკავშირებული პრობლემები მსოფლიოში უამრავ ადამიანს აწუხებს და ეს პრობლემა არა მხოლოდ ზრდასრულ ასაკში, არამედ ბავშვებშიც ხშირად გვხვდება. სტატისტიკის მიხედვით 13 წელს მიღწეული გოგონების 53% საკუთარი სხეულით უკმაყოფილოა. მერვე კლასელების ნახევარს კი საკუთარი წონა ძალიან აწუხებს. როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ შემთხვევაში, ანუ როგორ უნდა მივანიშნოთ ბავშვი ჭარბწონიანობაზე, რა უნდა უთხრათ, ან რა არ უნდა უთხრათ მას და როგორ მოვიქცეთ იმისთვის, რომ ბავშვებმა საკუთარი სხეულის სიყვარული ისწავლონ. ამ და სხვა კითხვებზე პასუხს ჩვენი სტუმრისგან მივიღებთ. ჩვენი სტუმარია ფსიქოლოგი სოფო მახარაძე, რომელსაც მივესალმებით და ვთხოვთ, რომ მოგბრძანდეს ჩვენთან სტუდიაში. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. მისალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. როგორ ბრძანდებით? მოგთავად. მოკლედ პირდაპირ თემასთან დაკავშირებით. საქმეზე გადავიდეთ, დრო რაღაცნაირად შეზღუდული ხო ეს კურსი ისეა და. საინტერესოა მოკლედ საქართველოში რამდენად მწვავე დგას ბავშვთა ჭარბწონიანობის პრობლემა და ზოგადად არსებობს თუ არა წონის სტანდარტი მოზარდებში. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. თემა საკმაოდ აქტუალურია. თუმცა მე სამწუხაროდ არ მაქვს თქვათ ოფიციალური რაღაც სტატისტიკური მონაცემები როგორ არის საქართველოში, თუმცა მე შემიძლია გითხრათ თქვათ იმ პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, რადგან მიწევს ამ ასაკის კატეგორიასთან მუშაობა საკმაოდ გაიზარდა რიცხვი, ანუ ამ ტიპის მომართვიანობისა, რომელიც გახლავთ ბუნებრივი, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების წესმა, რომელიც აი ამ რაღაცნაირად ტექნოლოგიურმა პროგრესმა გამოიწვია, რომ თითქოს აი რეალური სივრცე ჩაანაცვლა ამ ვირტუალურმა სივრცემ და გახდა შესაბამისად ეს ცხოვრების წესი პასიური. ამიტომ ეს პრობლემა, ესე ვთქვათ, აი ეს ასაკობრივი კატეგორია საკმაოდ დაბლა და დაბლა მიდის ქვემოთ. რამდენად შეიძლება გონება გახდეს მოქნილი ამ ზღვა ინფორმაციაში, იმდენად შეიძლება გახდეს სხეული მოუქნელი. დიახ, აბსოლუტურად სრულიად სწორად აღნიშნავთ, იმიტომ რომ აი ამ თვითონ პროგრესს აქვს თავისი როგორც დადებითი, ისე უარყოფითი ფაქტორები. თუმცა აი სანამ თქვათ გადავალთ უშუალოდ როგორ უნდა მივაწოდოთ ბავშვს ეს პრობლემა, ალბათ სასურველი იქნება, რომ ვისაუბროთ ძალიან ისე მცირე
დროით შევეხები იმ პრობლემას თუ რა არის თვითონ ჭარბწონიანობის ის ფსიქოლოგიური მიზეზები. ხო? ნუ თქვათ ერთის მხრივ თქვით რომ ეს არის თვითონ ცხოვრების წესი, პასიური ცხოვრების წესი და მეორეს მხრივ ამ პასიურმა ცხოვრების წესმა, რომელიც აი როგორც აღვნიშნეთ, აი ძირითადად მიმდინარეობს ვირტუალურ სივრცეში, გამოიწვია აი ესეთი ეგრეთ წოდებული ემოციური შიმშილი ბავშვებში, იმიტომ რომ როგორც ცნობილია სპეციალისტებისთვის, ჩვენ ტვის ჭირდება ძალიან ესეთი რეალური ემოციები, რეალური შეგრძნებები იმისათვის, რომ მას კონდეს განცდა გარკვეული სიამოვნებისა, სიხარულისა, რომელიც მან უნდა განიცადოს ცხოვრებაში საკუთარი აქტიობით, საკუთარი ჩართულობით და გამომდინარე იქედან, რომ აი ეს რეალური სივრცე უკვე შეიძლება ითქვას, რომ აღარ არის, განიცდის აი ესეთ ემოციურ და სენსორულ შიმშილს. აი დაახლოებით ეს არის დიახ, აი ფსიქოსომატურ დონეზე ის მე შემდეგ უკვე გამოიხატება როგორც ფიზიოლოგიური შიმშილი და ირიბად უკვე ხდება მისი დაკმაყოფილება საკუთრებით. ამიტომ როდესაც საუბრობ ჭარბწონიანობის პრობლემებზე, აი მისი ფსიქოლოგიური საფუძვლების ცოდნიდან გამომდინარე, ყისიერად უნდა მოვახდინოთ აი ამ კუთხით ჩვენი მოზარდი სიტუაციის შეფასება. რამდენად აქვს მას გარემო ისეთი, სადაც შეუძლია, რომ მისი ემოციები, მისი შეგრძნებები გამოხატოს, არსებობდეს გარემო, სადაც იქნება ამ ემოციების მიმღები, სწორად მიმღები, ესე ვთქვათ, სუბიექტი, ნუ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ოჯახის წევრების სახით. ასევე მნიშვნელოვანია, რამდენად აქვს, ვთქვათ, ესე ამ ტიპის ურთიერთობები მოზარდს საკუთარ თანატოლებთან. პრინციპში მოგვარება ჭარბწონიანობისა იწყება სწორედ აქედან, რომ ბავშვებს შეუქმნათ აი ამ ემოციების, გრძნობების გამოხატვის შესატყვისი, ესე ვთქვათ, გარემო. გასაგებია და ზოგადად რამდენად მიზანშეწონილია ადრეულ ასაკში წონის კონტროლი და მშობლის მხრიდან ეს ჩართულობა როგორი უნდა იყოს? აი, როგორ უნდა ვაკონტროლოთ რეალურად და როდის უნდა მივხვდეთ, რომ ნამდვილად გვაქვს პრობლემა? თან რო არ დავაფრთხოთ. იცით, თქვათ სამედიცინო კუთხით რა ითვლება ზუსტად, თქვათ საგანგაშო ნიშნულად აი ამ იმისა თავ შევიკავებ იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ კომპეტენცია თქვათ ამ მხრივ არ გამაჩნია. მაგრამ როგორც კი თქვათ მისია, ანუ ბავშვის ვიზუალი უკვე ხდება როგორც მშობლებისთვის, ისე მის თანატოლებში უკვე რაღაც აი აღნიშნულს ესე ვთქვათ, ხო, საფუძველი, ხო, რა თქმა უნდა, რომ მაშინათვე ეს უნდა იყოს რაღაც სიგნალი იმისა, რომ საჭიროა ჩვენი ჩართულობა. თუმცა ძალიან ხშირად მშობლები როგორ ვთქვა, ანუ თვითონ ჭარბწონიანობას როგორც რაღაც ესე საგანგაშო პრობლემას ისე აყენებენ ბავშვების წინაშე, რომელიც არ არის მიზანშეწონილი იმდენად, რამდენადაც პრობლემის აი ამ ტიპის სახელდება, რომ ეს საჭიროა წონის დაკლება, საჭიროა ვთქვათ დიეტის დაცვა, თვითონ ბავშვს ძალიან აფრთხობს. ამიტომ აი ამ სახელდებას თუ როგორ ვაწოდებთ, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ყოველთვის ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ ისაუბრონ არა დიეტაზე, არამედ უბრალოდ ჯანსაღი ცხოვრების წესის შექმნაზე, ხო? დიახ. კი. და სხვათა შორის ძალიან, ესე ვთქვათ, დიდი ენთუზიაზმით იწყებენ ბავშვები ამის გაკეთებას, როდესაც თვითონ ვრთავთ ბავშვებს ამ ახალი ცხოვრების წესის შედგენის პროცესში, ხო? ვთქვათ, თვითონ ვარჩევინებთ მათ, ხო? რას მიანიჭებს, ვთქვათ, უპირატესობას კვების თვალსაზრისით, ხო? იმის მიხედვით რა უფრო მოწევს, ხო, თქვა ძის პროდუქტიში რას მიანიჭებს უპირატესობას, ამ თქვა ხილი, რომელი ურჩევნია, ხო, თვითონ უნდა იყოს ჩართული. იგივე ფიზიკური აქტივობის შემთხვევაში თავად ავარჩევინოთ, ხო, თქვა ურჩევნია მას ეს იყოს ყოველდღიური ფეხით სიარული, სეირნობა თუ რაღაც გარკვეული, თქვა ფიზიკური აქტივობა, როგორც არის ვარჯიში ან რაღაც წრეებზე სიარული, სადაც ის ფიზიკურად დაიტვირთება. აი ასეთი ჩართულობით, ანუ არჩევანის მიცემთ ალტერნატივებს ჩვენ ვაძლევთ, უბრალოდ არჩევას ვაკეთებინებთ მათ. პასუხისმგებლობის გრძნობა და მზაობა, რომ აი ეს შესრულდეს, აქვთ უფრო, ასე ვთქვათ, მაღალი.
საფო ისეთ რა მაინტერესებს მე მინახავს მაგალითად შემთხვევა როცა მშობლები თავად აძალებენ ბავშვებს რომ მიირთვან ასე ვთქვათ ზედმეტი ულუფა და მოსწონთ კიდეც რაღაცა აი ეგრეთ წოდებული პუტკუნა ბავშვები ხო? ხო და აი ასე ან ზოგადად ბავშვი რომ ჭამელია ასე ვთქვათ. ბავშვი რომ ჭამელია. ბავშვი რომ ჭამელია მართლა კარგია, იმიტომ რომ ჯემი შვილი უჭმელია და ვიცი ეს რა. ანუ დავაძალოთ ბავშვს ჭამა? სწორია ეს. ანუ როგორც ვთქვათ, აი სამედიცინო კუთხით რომ ორგანიზმმა ყველაზე კარგად იცის რამდენი ჭირდება და რა ჭირდება და ბავშვი არასდროს დაიკლებს იმას, რისი დეფიციტიც არსებობს ორგანიზმში. ფსიქოლოგიური თვალსაზრისითაც საკმაოდ ისეთია არასასურველია კვების დაძალება. პირველი იმიტომ რომ რაც უფრო მეტად ვაძალებთ, მით უფრო მეტი წინააღმდეგობა უჩნდებათ, ეს ჩვეულებრივად მარტივი კანონზომიერება ჩვენი ფსიქიკის, ხო? და მეორეს მხრივ იცით რა არის? ჩება მთელი რიგი არასასურველი მიჯაჭვულობები, ემოციური მიჯაჭვულობები მშობელზე, რომელიც შემდეგ აი ამ კვების დაძალებით, თქვათ, ხელით ჭმებით, ხო, ან რაღაცა სხვადასხვა ტიპის შეთავაზებით, რომ აუცილებლად ეს უნდა შეჭამოს. მთელი ტიპი არასასურველი მიჯაჭვულობები, რომელიც შემდეგ უკვე ზრდასრულ ასაკში საკმაოდ რთული, ესე ვთქვათ, თავისებურებებით იჩენს თავს და რთული გამოსასწორებელიც არის. აი, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, მოკლედ, რა პრობლემები შეიძლება მოუტანოს, აი, ესე ვთქვათ, ორალური გზით ბედნიერების მიღებამ ბავშვს უკვე მოზარდობის შემდეგ, თუ ეს რაღაცნაირად პრობლემად გადაექცა. ზოგადად ეს კვებითი აშლილობები, ანუ კვებითი დამოკიდებულებები განეკუთვნება ესეთი დამოკიდებულებითი აშლილობის ტიპს, რომელიც შემდეგ უკვე აშლილობის ფორმას იძენს მოზარდ ასაკში და ჩვენ მიახლოებით მაინც ვიცით, როგორი, ასე ვთქვათ, საკმაოდ საშიში შედეგები აქვს იმ ადამიანთა ცხოვრებას, რომელიც ეს სიამოვნებაზე ორიენტირებულები ხდებიან. გარდა ამისა, თვითონ ასე ვთქვათ, მოზარდობის ასაკში ძალიან როგორ გითხრათ, მგრძნობიარეთ განიცდიან ისეთი ტიპის შეფასებებს, რომელიც არის ეხება მათ, ასე ვთქვათ, ვიზუალს, ხო? ამიტომ ეს სკოლაში სხვადასხვა ტიპის მეტსახელების შერქმევა, ხო, რომელზეც ძალიან ისეთი ძლიერი ემოციებით ლაპარაკობენ და საუბრობენ ბავშვები, შეიძლება ისეთი მატრამვირებელი გამოცდილება გახდეს მათთვის, რომელმაც შემდეგ მთელი ცხოვრება შეუშალოს ხელი. მას და გარკვეული კომპლექსი, რომელიც ისევ და ისევ სხვადასხვა ტიპის კომპლექსებში შეიძლება ირიბად გამოვლინდეს შემდეგ უკვე ზრდასრულობის ასაკში. ამიტომ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ ბავშვს მისი წონიდან, ან ჭარბწობიანობის პრობლემიდან გამომდინარე, უჩნდება პრობლემა თანატოლებთან. და ბავშვებმა ამ დროს იციან, რომ ვარს ამბობენ სკოლაში სიარულზე, ან ითხოვენ სხვა სკოლაში, ასე ვთქვათ, გადაყვანას, ან მეგობრებს, ასე ვთქვათ, იცვლიან, ხო, თითქოს გაურბიან ამ სიტუაციას. აი ამ შემთხვევაში საჭიროა, რომ მშობელმა იცოდეს, რა იქნება მისი მხრიდან სწორი ჩართულობა. იქ, სადაც ბავშვები საკუთარ თავს განიცდიან, როგორც აი მნიშვნელობა დაკარგოს, ხო, აი ამ ტიპის შეფასებებიდან გამომდინარე და აი გაუფასურებულს. მშობელმა კი უნდა არიდოს მას ეს სიტუაცია, არამედ აი ამ პრობლემურ სიტუაციაში უნდა დაეხმაროს, რომ მან ხელახლა განიცადოს საკუთარი თავის მნიშვნელობა. და მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ხო, როდესაც ბავშვი საუბრობს იმაზე, რომ მას ვთქვათ რაღაც გარკვეული სახელების იარლიკებას ახდენენ და ამიტომ არ უნდა სკოლაში სიარული და ღელავს ამასთან დაკავშირებით. კი არ დავამშვიდოთ. კი არ ვუთხრათ, რომ ეს გაივლის, ხო? არამედ აი ის რომ მას ეს აწუხებს. ის რომ განიცდის. აი აქ უნდა განიცადოს თავის მნიშვნელობა, მაგალითად. როგორ მიხარია რომ შენთვის ურთიერთობები ასეთი მნიშვნელოვანია და როგორი სიფაქიზით ეკიდები შენ იმას, როგორ ელაპარაკებიან ადამიანები ერთმანეთს. ოცრახ. ეს ძალიან კარგია, ხო? ან მაგალითად როგორ მახარებს ის, რომ შენთვის ისეთივე მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ურთიერთობებში, ხო? აი ურთიერთობების ფაქტორი, როგორც ვთქვათ, შენი გარეგნული მხარე, ხო? ანუ შენთვის
ესთეტიური, ესე ვთქვათ, ხო, რაღაც მოთხოვნილებები მნიშვნელოვანია და ყოჩახ, იცი როგორ მიხარია რომ ეს გწყის. იცი როგორ მიხარია რომ შენ გაწუხებს. აი ამ ტიპის, ესე ვთქვათ, შესვლით აი ამ სიტუაციაში, სადაც ბავშვი თვითონ უბრუნდება საკუთარი თავის მნიშვნელობის განცდა, ეს უკვე არის ის გარემო, სადაც ბავშვს ის თანდაყოლილი რესურსები, რომელიც მას აქვს აი ამ ტიპის პრობლემების გადაჭრის მიმართ, ხო, თავისთავად ამოქმედება. რეალურად მშობლის მხრიდან მთავარი არის, რომ აი ამ ტიპის გარემო შექმნა, სადაც ბავშვი განიცდის, რომ მას შეუძლია ეს პრობლემა მოაგვაროს და უბრალოდ შესთავაზოს როგორც ცხოვრების ჯანსაღი წესი და ჩართოს ამ ჯანსაღის წესის შექმნაში, რომელიც შემდეგ უკვე მისთვის სახალისოც, ესე ვთქვათ, კი ხდება შესრულების კუთხე. მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესის სწორად წარმართვა შევძლოთ მშობლებმა და ბუნებრივია, ასევე გვჭირდება რჩევა, როგორ დავეხმაროთ ჩვენ შვილებს საკუთარი სხეულის პოზიტიურად აღქმაში, ასე რომ ვთქვათ, იმ კონკრეტული მოცემულობის, რაც გვაქვს, სანამ პრობლემას შევხედავთ, ასე ვთქვათ, ეს აი, სანამ იქამდე მივივალთ, რომ შეიძლება ზედმეტსახელებამდე მივიდეთ, თუ შევამჩნიეთ რაღაცა პრობლემა, მიდრეკილება, აი, როგორ მოვახდინოთ ამის პრევენცია რა. აი, ესე რომ შევაჯამოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი. კი ბატონო. თვითონ აი როგორც საწყის ეტაპზე აღნიშნე, როცა არსებობს პრობლემა, რაც უფრო მეტად ვამშვიდებთ ბავშვს, რაც უფრო მეტად, თქვათ, ვცდილობთ დავარწმუნოთ საწინააღმდეგოში, რასაც ის განიცდის, აი ქვეცნობიერ დონეზე ინფორმაცია მიდის რისი, რომ საფრთხე ნამდვილად არსებობს, ანუ პრობლემა ნამდვილად მაქვს. ჩემ ვიზუალში ნამდვილად არსებობს რაღაცები, რაც ასე ვთქვათ, გამოსასწორებელია და ამიტომ შფოთვის დონე ყოველთვის იწევს. პირველი, აი როგორც ფსიქოლოგები საუბრობენ, საჭირო ამ დროს მოусმინოთ ბავშვს აქტიურად. აი აქტიური მოსმენა გახლოთ ძალიან ისეთი თითქოს ერთ შეხედვით მარტივი მეთოდი. უბრალოდ, როდესაც საუბრობს ამის შესახებ, ამოვიცნოთ ემოცია და ამ ემოციის მიმართ გავაჟღეროთ, ასე ვთქვათ, ჩვენი ემპათია, ანუ თანაგამცდელობა, ხო? როდესაც ფიქრობ, რომ თქვათ, წონა არის ის ძირითადი მახასიათებელი, რომლითაც შეიძლება ადამიანის სილამაზე განისაზღვროს, ხო? მესმის შენი როგორც ცუდად შეიძლება გრძნობდე თავს, ხო? ანუ ეს არის ისეთი ფორმა, სადაც ეს ძალიან საინტერესო რამ არის, იმიტომ რომ გარემო, სადაც ბავშვი განიცდის, რომ მისი ესმის, ეს ირიბად მას აძლევს დასტურს იმაზე, რომ მე მიიღებენ ისეც, როგორიც ვარ, ანუ მე ვარ კარგი ისეთი, როგორიც ვარ. ანუ თანაგრძნობაზე გვაქვს, ხო? თანაგამცდელობა. ოღონდ აი ნახეთ რისი თანაგამცდელობა, როდესაც შენ ფიქრობ, რომ წონა ეს არის ის ძირითადი მახასიათებელი ერთით შეიძლება განისაზღვროს, ხო? ადამიანის სილამაზე. აი, ახლა ნამდვილად მესმის, როგორც ცუდად შეიძლება შენ გრძნობდე თავს. ნაცვლად იმისა, რომ უთხრათ, რომ აი, არა, შენ მიუხედავად თქვა შენი წონისა ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან კარგი ხარ. აი, ის რაც აქვს ბავშვს ნამდვილად კარგი. შემდეგ არა ასეთ სიტუაციებში, არამედ ჩვეულებრივ ყოფით, ესე ვთქვათ, ურთიერთობებში, შეიძლება უბრალოდ ავგნიშნოთ, ხო, ვთქვათ, თუ აქ ლამაზი თვალები მაგალითად, ან მშვენიერი ღიმილი, ხო? ან მისი, ასე ვთქვათ, ესთეტიური, ანუ გარეგანი მხარიდან გადავიდეთ მის შინაგან მხარეზე, ხო? აი, ვთქვათ, როგორი იმედი ხარ შენ ჩემთვის, ხო, როდესაც სახლში ხარ, ხო? ან მე ყოველთვის ისე გენდობი შენ, ხო? ან მე ყოველთვის ვიცი, რომ შენ რაღაცა, ანუ იმ გარეგნულიდან რაღაც სხვა ტიპის, უფრო ღრმა, უფრო მნიშვნელოვანი მახასიათებლები წამოწიოს, რომ თითქოს რაღაცნაირად გადაფარვაც მოხდეს და თან ბავშვმა, ასე ვთქვათ, საკუთარი მართლაც მნიშვნელოვანია. არის აუცილებლად, თან არის აუცილებლად რეალური უნდა იყოს, იმიტომ რომ სიცრუეს მაშინათვე, აი თვითონაც ვერ ხსნიან რატომ, მაგრამ მაშინათვე გრძნობს ბავშვი ირაციონალურ დონეზე და უჩნდება ესეთი გაღიზიანება და ჩვენ არაერთ გზის გვინახავს, ხო, ალბათ როცა ამბობს, რომ აი ცუდად გამოიყურება და ვეუბნებით, რომ არა, კარგად გამოიყურები, ამ დროს რეალურად ჩვენც ფიქრობთ, რომ ცუდად გამოიყურება, მაშინათვე უჩნდებათ ეს გაღიზიანება, რომ რაღაცა განრიდების იმას აწარმოებს. რაც არ უნდა თემა იყოს ბავშვებთან დაკავშირებით, ყოველთვის მივდივართ ერთ აზრამდე, რომ მშობელმა უნდა მოусმინოს ბავშვს. თავარი არის ეს. აი ნამდვილად ასეა.
ნამდვილად. და შეცდომებიც რაც შეიძლება ნაკლები უნდა დავუშვათ, თუმცა ბუნებრივია ყოველდღიურად რთულია გააკონტროლოთ თითოეული სიტყვა, რომელსაც ავლენ თუნდაც შვილთან და აი სად შეიძლება რომ დავუშვათ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული პრობლემის მიმართ მთავარი შეცდომა, რაც შემდეგ აისახება ჩვენი შვილების თვითშეფასებაზე, რაც ძალიან დიდ გავლენას ახდენს მათ მომავალზე, ხო? და მათ ფორმირებაზე. და თუ დაგვიშვია როგორ გამოვასწოროთ. იცით რა არის? აი თვითონ ჩვენი ღელვა მათი ესე ვთქვათ ჭარბწონიანობის მიმართ არის ძალიან გადამდები. მათთვის პრობლემა, გადაუჭრელი პრობლემა, რომელიც გამოიწვევს მათში შფოთვას და დაკარგავს ამ პრობლემის, ესე ვთქვათ, მიმართ იმის განცდას, რომ მას შეუძლია ამის გადალახვა, ხო, ჩნდება მაშინ, როდესაც დედა თვითონ არის შეშინებული ბავშვის, ესე ვთქვათ, ჭარბწონიანობის პრობლემით, ან დედა თვითონ განიცდის იმ, ესე ვთქვათ, სირთულეებს, რომელიც ბავშვს ექმნება ჭარბწონიანობასთან დაკავშირებით. ამიტომ პირველ რიგში ჩვენი სიმშვიდე და ესე ვთქვათ, ადეკვატური დამოკიდებულება ამის მიმართ, რომ ვთქვათ, გარდატეხის ასაკში ხა რეალურად ამ ტიპის პრობლემებს გააჩნია, ხო, აი ვთქვათ, ჭარბწონიანობის პრობლემას, ხო, გააჩნია თავისი ფიზიოლოგიური საფუძველი, იმიტომ რომ ამ დროს ხდება ძალიან ძლიერი ცვლილებები ჰორმონალური კუთხით და ეს თავის მხრივ იწვევს, ხო, ესე ვთქვათ, ფიზიოლოგიურად და ვიზუალურად სხვადასხვა ცვლილებებს, ხო? ამიტომ იყოს ამის მიმართ თვითონ მშვიდი და ეს პრობლემა კი არ დავარქვათ, ამას დავარქვათ საქმე, რომელიც უნდა შეიცვალოს სწორი ჯანსაღი ცხოვრების წესის შექმნით, რომელშიც უნდა შედიოდეს სწორი კვება და სწორი კვება არ ნიშნავს დიეტას და ჩვენ ვიცით, რომ მოზარდობის პერიოდში აუცილებელია ბავშვმა რომ მიიღოს ყველა საკვები, ხო, ბუნებრივია, დოზირებულად, იგივე ტკბილეული, ვთქვათ, ну, ხილი, ბოსტნეული, ყველაფერი აბსოლუტურად. უბრალოდ თავარია რომ იყოს, ვთქვათ, რაღაცა კვებებს შორის, ხო, კვებასა და კვებას შორის დროითი ინტერვალი დაცული, საჭიროა რომ ვთქვათ, დავარქვათ, რომ აი 8 საათის შემდეგ სამზარეულო დაიკეტება და დაიკეტება ყველასთვის და ზოგადად ჩვენ თვითონაც გადავით, აი, როცა არსებობს ჭარბწონიანობის პრობლემა ოჯახში, ძალიან წამახალისებელი არის, როდესაც მთელი ოჯახი იწყებს, ესე ვთქვათ, ერთად ჯანსაღი ცხოვრების წესზე. აი, მშობლების ქცევა რამდენად აისახება ბავშვებზე? ზუსტად ეს კითხვა მინდა და ამას, როდესაც მშობელს, თუნდაც დედას ან მამას აქვს იგივე პრობლემა, ამ შემთხვევაში რამდენად, ასე ვთქვათ, ბავშვი განწირული ცუდი ნათქვამია, მაგრამ აი ამ პრობლემის. მე მინახავს ეგ პრობლემა, რეალურად არ ქონია ბავშვს, მაგრამ ეს ფსიქოლოგიური მომენტია. ძალიან მოკლედ რომ გვიპასუხოთ, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ შევეცდები. აი, როდესაც არსებობს მშობლებს იგივე პრობლემაც, ნახეთ როგორ არის, რატომ ჩნდება ეს პრობლემა? იმიტომ რომ იმ ოჯახშიც, ხო, სადაც არის ესე ვთქვათ, ზოგადი ეს პრობლემა, არ არსებობს რეალური ურთიერთობები. სიამოვნების მიღება არის გადასული, ესე ვთქვათ, მხოლოდ და მხოლოდ აი ორალური ფორმით, ხო, საკვების მიღებაზე და იქ აი თვითონ ეს პრობლემა თვითონ მშობლებიდანაც უნდა წამოვიდეს, რომ ნელ-ნელა აი სიამოვნების სივრცე გადავიყვანოთ რეალურ ურთიერთობებში, სადაც ბავშვს ექნება აი ჩვენი ვთქვათ, ემოციების გამოხატვით, მისი ემოციების მიღებით, სხვადასხვა აქტივობების ერთობლივად განხორციელებით ეს ამის მიღება და ეს თვითონ მშობლებსაც დაეხმარებათ, რომ ეს ყველაფერი ვრცელდება არა მარტო ბავშვებზე, არამედ მოზრდილ ადამიანებზე. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ახლა ჩვენს შევისვენებთ და ძალიან საინტერესო რჩევებისთვის. ძალიან მალე დაგიბრუნდებით კიდევ ბევრი საინტერესო თემით, საინტერესო სტუმრით. დროებით. დაუბრუნდით, მოგესალმებით მათ, ვინც ახლა შემოგვერდით. გაურკვეველი საფრთხის შეგრძნება, შიშის, წუხილისა და ნეგატიური ემოციების ერთობლიობა. ეს ერთგვარი ფსიქიკის დისკომფორტის შეგრძნება, რომელსაც შფოთვითი აშლილობის სახელით ვიცნობ. შფოთვა გაურკვეველ საფრთხესთან შეჯახების მოლოდინის სახით ფორმირდება და ამ გზნობის ახსნა ხშირ შემთხვევაში ინდივიდს არ შეუძლია. დაიწვევს შფოთვას, რამდენად მართვადია ეს მდგომარეობა და შესაძლებელია თუ არა სრული განკურნება. ამ თემაზე ჩვენ სტუმართან ფსიქიატრ მანანა შარაშიძესთან ერთად ვისაუბრებთ. ძალიან დიდი მადლობა მოგწონებისთვის, ქალბატონო მანანა. რა არის შფოთვა და შფოთვითი აშლილობა? ამაზე რომ ვისაუბროთ პირველ რიგში. ჯერ დავიწყებ იქიდან, რაც მგონია რომ უფრო ახლა აქტუალურია, გეტყვით რომ შფოთვა
და შიში არის თავდაცვითი ადაპტაციური ქცევა. ანუ გარკვეული დოზით ის საჭიროა და მან გადაარჩინა ადამიანი საუკუნეების განმავლობაში. ჩვენი წინაპრებს რო არ ქონდათ შიშის განცდა, როცა მტერს ან ლომს დაინახავენ, არ გაქცეული იყვნენ, ან არ მომზადებული იყვნენ. ანუ შფოთვა აძლევს ადამიანს სტიმულს, აძლევს რომ მან დაიცვას აი ამ შემთხვევაში, კორონავირუსის შემთხვევაში, დაიცვას ის წესები, რეკომენდაციები, რომელიც ტელევიზიით სისტემატურად ჩვენ გვახსენებენ და სხვადასხვა გვერდებზეც არის. კონდეს გარკვეული გაცნობიერება, ანუ awareness-ი აწეული, რომ ტელევიზიით მოისმინოს ახალი ამბები რა ხდება მსოფლიოში, რა ხდება საქართველოში, როგორ მოიქცეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის აუცილებელია, რომ ადამიანს კონდეს შფოთვა და შიში. მაგრამ მხოლოდ გარკვეული დოზით. თუ ესე იგი რაღაც ოქროს შუალედს როგორც ყველაფერში ვისაუბროთ, ხო, ოქროს შუალედზე განსაკუთრებით თუ შფოთვა სცდება ასე ვთქვათ, ნორმალურობას, ანუ შფოთვა, შიში არის ნორმალური, ადამიანური და განსაკუთრებით როცა ეხლა არის ინფექციები, ინფექციის მიმართ შფოთვა არის ძალიან ადამიანური. მგონია რომ ადამიანების განკიცხვა მიდის განკიცხვა მიდის ხოლმე იმის გამო, რომ ადამიანები ხშირად იყენებენ არაადეკვატურ მექანიზმებს, როგორ შეიმცირონ ეს შფოთვა. ხო, როცა შფოთვა უკვე გადადის პათოლოგიაში, აი მასში პათოლოგიაში იცით რა, შფოთვა, როდესაც საერთოდ ითვლება, რომ შიში თუ ის ყოველდღიურ ცხოვრებაში გიშლით ხელს, აი მაშინ არის სამკურნალო. და სამკურნალო ხაზს გაუსმევ არა მხოლოდ წამლებით. პირველ რიგში ეს არის ფსიქოთერაპია და ფსიქოლოგიური დახმარებით დაიწყო ფსიქოთერაპია ყოველთვის არის აუცილებელი. ადამიანს ასწავლო ის მეთოდები, რომლითაც ის შეიმცირებს შფოთვას. რა მეთოდებია ეს? და აი პირველი ადამიანს ყველაზე ძალიან აშნებს გაურკვევლობა, მაგრამ გაურკვევლობა ყველაფერს ვერ გავარკვევთ, მაგალითად არ ვიცი ხა სიცხეში როგორ მოიქცევა ეს ვირუსი, მაგრამ არის რაღაცა, რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ და არის უკვე ეს ინფორმაცია ცხადდება ტელევიზიით და გარდა ამისა ვებგვერდის შექმნა დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა ამ ვებგვერდში შეგიძლიათ შეხვიდეთ და გაიგოთ ეს ინფორმაცია. ამის გარდა არსებობს ორი ცხელი ხაზი, მე მგონი რომ გამოცხადებული გაქვთ თქვენ ეს ცხელი ხაზი, სადაც ინფორმაციაც შეგიძლია გაიგოთ და დაავადების თუ ეჭვი გაქვთ, მაშინაც რეკავენ ეს როგორ უნდა მოვიქცეთ. ვიდეო რგოლების ტრიალებს სისტემატურად როგორ უნდა დავიცვათ. ცნობერების ამაღლება ნამდვილად ხდება ამ მიმართულებით ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი ეხლა არის ცნობერების ამაღლება, იმიტომ რომ დაბალი ცნობერების შემთხვევაში ეს შემთხვევები არ გვინდა რომ ალბათ გაიზრდება. შეიძლება ხალხი მიაწყდეს სამედიცინო დაწესებულებებს, რაც გამოიწვევს დატვირთვას და ვერ გაუძლებს ჩვენს მარტო ჩვენი კი არა მსოფლიოში გადაიტვირთა ძალიან შეიძლება ჩვეულებრივად გაციებული იყოს, რასაც ვირუსი იწვევს ასევე და ადამიანები ძახიან რომ გადამდები ვიცი გავცივდი და ეს გადამდები არ არის სწორი გადამდებია, მაგრამ ხა ჩვეულებრივი გაციების ან ჩვეულებრივი რაღაც ტემპერატურის მომატების, ჩვეულებრივი გრიპის გართულებების გარეშე ადამიანები არ უნდა მიაწყდნენ სამედიცინო დაწესებულებებს. პირველ რიგში უნდა დარეკონ ცხელ ხაზზე ან დარეკონ თავის ოჯახის ექიმთან. აი ეს გაუცნობიერებლება არის საშიში, რომელიც გადატვირთვას. ხო, აი ხა რა არის? არა მარტო საკუთრებო არ გეგონოთ რომ საქართველოში ხდება, არის ესეთი შფოთვები და ყიდულობენ ნიღაბს. ეს ნიღბის ყიდვა, პროდუქტების ყიდვა, ეს არის იაპონიაში, ჰოლანდიაში ყველგან მოხდა, ეს არ ჩვენ განსაკუთრებულები. ეს არის ნიღბის ტარება არის შფოთვის დამშვიდება. ექიმები ამბობენ რომ არ დაგიცავთ ეს ნიღაბი, ქუჩაში ნუივლით ამ ნიღბით, ნიღაბი უნდა გაიკეთოს დაავადებულმა ადამიანმა. ან განსაკუთრებულ შემთხვევაში ექიმებმა უნდა გაიკეთოს კონტაქტის დროს შეიძლება გაიკეთოს, მაგრამ ადამიანები მაინც იკეთებენ ნიღაბს. რატო? იმიტომ რომ ხელის დაბანა მას ისეთ მარტივ ინსტრუქციად ისეთი ადვილია რომ ამისთანა დიდი ინფექციისთვის, რომელსაც გვირგვინი ქვია, ასე ვთქვათ, აი მარტო ხელის დაბანა რაღაც მეცოტავება არა და ხელის დაბანა არ არის
ადვილი. ხელის დაბანა ხშირად და ვიცოდეთ როდის დავიბანოთ საზოგადოებრივ. როგორ დავიბანო? როგორ დავიბანო და ამ ნიღაბსაც ხო თავისი ასე ვთქვათ წესები აქვს. ამ ნიღაბსაც თავისი წესები აქვს. ხო, ეხლა შემცირება ის არა ჯანსაღი შფოთვის, ამაზე რა ძალიან მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ ერთი ადამიანები ოჯახში, აი შფოთვა არის გადამდები, კონტაგიოზურია, როგორც ვირუსი შფოთვა გადამდები. ოჯახში თუ ერთი წევრი არის შფოთიანი ამ აწეული ის შეუჩდება ხოლმე ოჯახი. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის პირიქით ის უნდა ოჯახის წევრებმა მიიღონ, მოусმინონ, არ დასცინონ, იმიტომ დაცინო არის საშიში, იმიტომ ადამიანი შეიძლება ჩაიკეტოს და შიგნით ჩაიბრუნოს და საერთოდ არ ადეკვატური ქმედებებზე გადავიდეს. ამიტომ ჯობია რომ მოусმინოთ ასეთ ადამიანს, ოღონდ არ ავყвет არავითარ შემთხვევაში და არგუმენტირებულად დაუსაბუთოთ ეს რატომ რომ მისი შფოთვა არ არის ამ სიტუაციისთვის ადეკვატური. ანუ შფოთვა არის ცუდია, როდესაც ამ კონკრეტული სიტუაციისთვის არ არის ადეკვატური. ასეთ ადამიანებს ახასიათებთ ესეთი ეს ოჯახის წევრი უნდა დაეხმაროს, ამ გვერდზე ამოუდგეს, გაამხნეოს და არ აყვეს. ანუ მართლა შესაძლებელია ამ მდგომარეობის. ამ შფოთვის მართვა შესაძლებელია და შფოთვის შფოთვაზე, შფოთვის მკურნალობა, ასე ვთქვათ, არ ნიშნავს მის გაქრობას, იმიტომ რომ გაქრობა არ ვიცი შეიძლება უარესია, იმიტომ რომ კონტროლი როგორც ახლა რომ გისმენთ, თითქოს მართლა ნეტა ყველას გქონდეს ეს შფოთვა, ვისაც არ აქვს სამოქალაქო შეგნება მაგალითად. გადასარევი იქნებოდა ახლა რომ გისმენთ. ხო, ზომიერად პანიკაში არ ჩავარდეთ ყველა. აი გუში რომ მითხრესო თქვენ გადაცემაში მოსულიყავი ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ არ ვიცოდი რა მექნა, იმიტომ რომ მე შფოთვა მაქვს იმისი რომ სხვას არ აქვს შფოთვა გარკვეული დონის. იმიტომ რომ აი სამოქალაქო შეგნება გადაგვიყვანეთ თქვენს ხო, ანუ აი ფიქრობ ესეთ რაღაცაზე, რა ვთქვა, ოქროშვალედის დაცვა, ამ ოქროშვალედის დაცვა. ანუ ის ვისაც სულ არ ეშინია, ან მე ვერ ვიტყოდი რომ სულ არ ეშინია. მე უფრო ვიტყოდი რომ მას არ აქვს გააზრებული ერთი ან ისე ეშინია რომ თავის თავს აჯერებს რომ არ ეშინია ხო არ თავის თავს აჯერებს რომ არ ეშინია აი განსაკუთრებით აი ხა ბოლო შემთხვევა იყო ადამიანი რომელმაც იარა სიცხით მაღალი სიცხით არ მოერიდა თითქოს ოჯახის წევრებს არ მოერიდა თანამშრომლებს მე ვფიქრობ აქ შემთხვევა ქონდა პირიქით შფოთვის გამკლავების არაჯანსაღ მეთოდთან. ანუ მან ისეთი შფოთვა ქონდა, რომ მან უარყო ეს დაავადება, ესეთი ცნობილია ფსიქიატრიაში და ფსიქოლოგიაში დაავადების უარყოფა, რომ მე არ მაქვს ეს დაავადება. ის კი არა ეს რომ ქართულად ამბობენ, რომ აი მე ქართველი ვარ და არ დამემართება, არა. მე ესე ჩემი ვარაუდი ესეთია რომ ხშირად არის ესეთი შემთხვევები რომ იმიდანაც შეშინებული ადამიანი რომ ამბობს თვალს ხუჭავს სირაქლემის პოზიცია რომ მე არა მაქვს ხალბატონ მონანა ეს გაუცნობიერებლად ხდება ჩვენგან დამოუკიდებლად ეს ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება მაგრამ ჩვენ თუ ამაზე ვისაუბრებთ და ადამიანებს თუ ეცოდინებათ ტელევიზიით თუ გაიგებენ რომ ასეთი რამ არსებობს ადამიანი არის დაავადებული ახლა გაიგებენ ხო და ეს ალბათ სისტემატიურად საჭიროა ფსიქოლოგების მოწვევა ანუ ამ იცი რა კორონავირუსის პროფილაქტიკა არ არის მარტო ინფექციონისტების და ხელისუფლების საქმე ასე ვთქვათ ყველა მოქალაქი სამოქალაქო შეგნებაზე დამოკიდებული და მოქალაქის ცნობიერების ამაღლებაზე. ამაში ჩემი აზრით ფსიქოლოგებიც უნდა იყვნენ ჩართული ადამიანები, ჩვეულებრივი ადამიანები, რომლებიც განათლება ექნებათ შესაბამისი განათლება და არ ეტყვიან ადამიანს, რომ შენ ხა ნიორი გიშველის და მეტი არაფერი არ გჭირდება. ხო და აი ეს ყველას მოიცავს რა. სასულიერო პირების მხრიდანაც გაკეთებული განცხადებები, რაღაც განჯის თემა გახდა საზოგადოებაში. ახლა თქვენ რაც გაიხსენეთ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ მაგალითზე ამ ადამიანზე, შეიძლება ითქვას, რომ მისი რწმენა იყო, ხო, ესე ვთქვათ, რომ არ იყო დაავადებული. მისი არაჯანსაღი დაცვითი მექანიზმი იყო, რომელმაც მას პირველ რიგში მის ახლობლებს, ამიტომ მე არ მჯერა რომ ამ ადამიანმა რაღაც ესე ფეხზე დაიკიდა. მას დაემართა პათოლოგიური განსვლა, ასე ვთქვათ, დაავადებიდან გაქცევა. ხო, კიდე რა, აი როცა დარდები, ჩვენი დარდები იწვევს შიშს. ჩვენი დარდები შეიძლება იყოს ადეკვატური, შეიძლება იყოს არადეკვატური. აი ადამიანებს რომ შეიძლება ურჩიოთ, რომელსაც ეს განსაკუთრებულად მაღალი აქვს, შფოთვა, ჩამოწერონ ეს დარდები.
ჩამოწერონ ეს დარდები, რა უნდა ეხლა ამას და გაცნობიერება მოხდეს, ან ოჯახის წევრი შეიძლება დაეხმაროს, ან თვითონ გააკეთოს დამოუკიდებლად, რომელი დარდი არის მართვადი და რომელი არის უმართავი. და აი ესეთ ფორმულირებას, როდესაც ვაკეთებთ, ჩვენ ბევრი ნეგატიური ფიქრი მოგდის თავში. მაგალითად, ნეგატიური ფიქრი, რომ მე აუცილებლად დამემართება ეს ვირუსი. აი დაწეროს ეს მე აუცილებლად. მეორე სხვანაირად შეიძლება ფორმულირება ამის, რომ მე მომდის ფიქრი, რომ მე აუცილებლად დამემართება ვირუსი. აი ეს არის სწორი. მეორე არის არასწორი. და გარდა ამისა, მე როცა დაწერს, როცა უყურებს ადამიანი ფიქრობს, რომ რატო უნდა დამემართოს, მე თუ ვიცავ, მე თუ ასე ვაკეთებ, მე თუ ისე ვაკეთებ, რატო უნდა დამემართოს ეს ერთი უფრო აცნობი, ანუ გაცნობიერებას აქ ძალიან და არგუმენტები უნდა მოიყვანოს, რატომ დაემართება და მიხვდეს, რომ ეს მისი ფიქრი არის არასწორი. ნუ ამ ნეგატიური ფიქრები ჩვენ დილიდან მოგდის და უნდა ვიცოდეთ ამ ნეგატიური ეს ტექნიკებია, რომელიც ადვილი არ არის, მაგრამ ამის არსებობს ინტერნეტ რესურსებიც, სადაც შეიძლება შეისწავლოთ ეს ნეგატიური ფიქრების შეჩერება, პოზიტიური ფიქრებით შეცვლა და იცით რა, რაღაცას მე შევცვლი, ეპიდემია იქნება თუ არ იქნება, ამას მე ვერ შევცვლი. მაგრამ მე სამაგეროდ შევცვლი ჩემს ქცევას, მოვიქცევი ისე რომ გამოვიძინებ კარგად, ჯანსაღად ვიკვებები, წავალ ჩემს მეგობრებთან. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ დროს მეგობრებთან შეხვედრას, ხო ძალიან დიდი თავშეყრილობაზე არ ვაპატარ მეგობრების წრე. აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ალკოჰოლს არ მიეძალოს ასეთი ადამიანი და ნარკოტიკებს. შფოთვა აქვს, მიეძალა და დავიწყლა ყველაფერი და პირიქით ეს ქცევა არის საშიში, იმიტომ რომ უფრო შეიძლება დაემართოს, არ გაუფრთხილდეს თავის თავს. როგორ მივხვდეთ რომ ეს ჩვენი შფოთვის ხარისხი არის უკვე ისეთ სიმაღლეზე რომ ოჯახის წევრები კი ვეღარ დაგვეხმარებიან, უნდა მოვიდეთ თქვენთან. ესე იგი, თუ ადამიანს დაერღვა ძილი, მუდმივად ამ ფიქრებშია, შფოთვაშია, ძალიან დიდი დოზით არის ჩართული, ტელევიზიის ყურებით არის უდაკავებული, სოციალურ მედიაშია და ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს შფოთვა მას უშლის ხელს. ანუ ვეღარ აგრძელებს ყოველდღიურ ცხოვრებას, ან მუშაობას აღარ შეუძლია, ვერ მიდის სამსახურში. აი ამ შემთხვევაში ადამიანმა უნდა მიმართოს სპეციალისტს. ეხლა სპეციალისტს, აი კითხვა არის, რომელ სპეციალისტს? ფსიქოთერაპევტებს და ფსიქიატრებს. არსებობს ოღონდ ძალიან მწირი რაოდენობით ასეთი სერვისები, სადაც სოციალურ დაუცველებს მიუწვდებათ ეჭვი და სასურველი ასეთ სერვისები ეხლა უფრო მეტი იყოს. და ეხლა ეს როდის მიმართოთ სპეციალისტს, ისე მინდა დაუბრუნდე, რომ როდესაც თქვენ აი ამ ასეთი ეპიდემიის საშიშროების დროს გაქვთ ასეთი შფოთვა, ეს შფოთვა მიიღეთ. ანუ ნუ აი დაიწყებთ იმას მივიღოთ, შევიყვაროთ და ასე ვთქვათ, ვისწავლოთ მართვა, ხო? შევიყვაროთ, არა, მივიღოთ და ჩვენ თავს უთხრათ, რომ ეს ხდება ასე ყოველთვის და ეს არ არის სირცხვილი, ავადმყოფობა არ არის სირცხვილი, ასევე შფოთვა არ არის სირცხვილი. ძალიან კარგი. ექიმი წათავდა, ხო, და შეგვიძლია ისევ ჰაერზე გავისეირნოთ დათფა და ეს უფრო სასარგებლოა, ვიდრე იცი რა, ინფორმაცია უნდა მივიღოთ, მაგრამ გარკვეული დოზით ამ ადამიანებმა. რომ მათ ტელევიზიას ვერ ფილტრავენ ისინი და კატასტროფიზაციას ახდენენ, ეს არის. ბატონო, ამერან გამყრედის ბრიფინგი და თქვენ მოგეწონათ სიტყვა სიფხიზლე, ხო? უნდა ვიყოთ სიფხიზლად. უნდა ვიყოთ სიფხიზლად. დიახ. დიდი მადლობა. უნდა დავასრულოთ, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვესწრებთ. კიდევ არაერთხელ იქნება ჩვენი სტუმარი დარწმუნებული ვარ და ისევ კორონავირუსი, თემა, რომელიც უკვე რამდენიმე თვეა მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. ჩვენი ჟურნალისტი სოფო გოზალიშვილი დაუკავშირდა საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც კორონავირუსის გავრცელების მთავარ კერებში ცხოვრობენ, როგორ შეცვალა ახალმა ვირუსმა ადამიანების ყოველდღიურობა და რა ვითარებაა ახლა მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში, ვნახოთ სოფო გოზალიშვილის სიუჟეტში. 44 დღეა დაცარიელებულ ქუჩებს მხოლოდ ფანჯრიდან დააკვირდება. 44 დღეა რაც ლიკა ლობჟანიძე ქალაქში თავისუფლად ვერ გადაადგილდება. ეს ჩინეთის ქალაქი ლინიია, სადაც კორონავირუსით დაინფიცირების პირველი შემთხვევა 21 იანვარს დაფიქსირდა.
ჩავკეტეს სახლებში პირდაპირ გაგებით, იმიტომ რომ სახლთან დგას ახლაც 54 დღეა სამხედრო სამედიცინო პერსონალი, რომელიც არავის არ უშვებს არც სახლში უცხოს და არც კორპუსიდან არ უშვებს გარკვეული დღეების გარდა მაცხოვრებლებს. გარეთ გასვლა შეგვიძლია მხოლოდ კვირაში 3 დღე, დილის 9-დან 10 საათამდე 1 საათით მაქსიმუმ ალბათ სუპერმარკეტში რო გახვიდეთ, თუმცა ამის საჭიროებაც არ არის, იქიდან გამომდინარე რომ კურიერები მუშაობენ ყოველდღიურად დილის 9-დან შუა დღის 3 საათამდე, ასევე სუპერმარკეტებიც მხოლოდ ამ დროის განმავლობაში მუშაობენ. დეფიციტი არ შექმნილა არც საკვებზე და არც რაიმე სხვა პროდუქტზე. ერთადერთი რის დეფიციტიც იყო და ეს ბუნებრივი არის ნიღბები. იქიდან გამომდინარე რომ ჩინეთის მთავრობა მიიღო კანონი პირველივე დღეებში ნიღბების ტარების შესახებ, თუ კი ვინმე ნიღბის გარეშე გავიდოდა გარეთ, აუცილებლად მას კამერა დააფიქსირებდა, რის შემდეგაც პოლიცია წაიყვანდა კარანტინში 2 კვირის განმავლობაში. ლიკა ლობჟანიძის თქმით, ჩინელ ხალხს საკუთარი მთავრობის მიმართ დიდი ნდობა აქვს, ამიტომ პანიკას არ ყვებიან და მითითებებს ზედმიწევნით ასრულებენ. ინტერნეტში გავრცელებული ვიდეოების მიხედვით კი ფაქტია, რომ ისინი სახლში ყოფნისას დროსაც მხიარულად ატარებენ. რაც შეეხება ჩემს 54 დღეს ვცდილობ გავერთო სხვადასხვანაირად, იქნება ეს წიგნის კითხვა, სერიალები, ფილმები თუ ასე შემდეგ, თუმცა ძალიან სტრესული გარემოა, იმიტომ რომ ახლა უცხო ქვეყანაში პირველ რიგში ენის ბარიერი ძალიან დიდია, იმიტომ რომ მე ჩინური არ ვიცი, მათ ინგლისური არ იციან ისე კარგად, თუმცა ყველაფერში აბსოლუტურად გვეხმარება ჩვენი საკონსულო. 24 საათის განმავლობაში მუშაობს საქართველოს საკონსულოს ცხელი ხაზი, შეგვიძლია ნებისმიერ საკითხზე მივმართოთ, გვეხმარებიან და გვაწვდიან მაქსიმალურ ინფორმაციას. თუმცა ძალიან რთულია მაინც რომ 44 დღე იყოს სახლში, არ გახვიდე გარეთ, მაქსიმუმ ჩასვლა შეგვიძლია კორპუსის მაღაზიაში, რომელიც ასევე კორპუსის მაცხოვრებლის არის, იმიტომ რომ სხვა ვერ გახსნი და არ შეუძლია სხვას უბრალოდ აქ შემოსვლა და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გაგვიხსნას აფთიაქი კორპუსთან სპეციალურად, იმისთვის რომ რაღაც საჭიროების შემთხვევაში ვთქვათ ელემენტარული წამლის ყიდვა შევძლოთ ამ აფთიაქში. ჩინეთის შემდეგ მეორე ქვეყანა, სადაც კორონავირუსით დაინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა სამხრეთ კორეაა. მოგესალმებით სამხრეთ კორეის ქალაქ ულსანიდან, სადაც 22 ადამიანი არის ამ ეტაპზე ინფიცირებული კორონავირუსით. ანასტასია გოგიაშვილის კორეაში ცხოვრების 18 წლიანი რეჟიმი მას შემდეგ შეიცვალა, რაც ქვეყანაში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. დღეს მას მაღაზიაში შესვლამდეც გარკვეული წესების დაცვა უწევს. 18 წელია რაც მე სამხრეთ კორეაში ვცხოვრობ და ესეთი დასრილი ქუჩები ჯერ არ მინახავს. ფაქტიურად ჩვენ არ გვაქვს ადგილი, სადაც წავიდეთ, იმიტომ რომ ყველაფერი დაკეტილი არის და გულისხმობ იმას, რომ რესტორნები, კაფეები და მაღაზიები დაკეტილი არის და ფაქტიურად ჩვენ მთელი დღე სახლში ვართ და გარეთ თუ გავალთ სასეირნოდ. ისე არცად არ დავდივართ, იმიტომ რომ დაკეტილია ყველაფერი. სამხრეთ კორეას ინფიცირებულთა 2500-ზე მეტი მაჩვენებლით იტალია მოსდევს. როგორც მილანში მცხოვრები ზურაბ თიგიშვილი გვეუბნება, კორონავირუსის პირველი შემთხვევის დადასტურების შემდეგ მაღაზიებში გარკვეული დახლები დაცარიელდა, თუმცა დეფიციტი მალევე შეივსო და დღეს ქალაქიც ნელ-ნელა ჩვეულ რიტმს უბრუნდება. იტალიის სახელმწიფო მიიღო კონკრეტული ზომები, დაიქნა დაკეტილი სკოლები, უნივერსიტეტები, მუზეუმები, კინოთეატრები, დუომოს კათედრალიც და სხვა თავშეყრის ადგილები. როგორც ხედავთ, დუომოს კათედრალი არის ღია და დაუბრუნდა ძველ რეჟიმს. სკოლები იქნება დაკეტილი კიდევ ერთი კვირით, მუზეუმები იღება და ასე შემდეგ. ქალაქი მგუნდება ჩვეულებრივ ცხოვრებას. არანაირი პანიკა არ არსებობს, კიდევ გიმეორებთ, შეგიძლიათ თქვენ თვითონ ნახოთ. დუომოს კათედრალის მსგავსად გაიხსნა რამდენიმე დღით დაკეტილი პარიზის სავიზიტო ბარათი ლუვრიც. პარიზში მცხოვრები ვირუსის შიშის გამო ქალაქის ქუჩებში ტურისტთა რაოდენობა მიკლო. კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო საკმაოდ შემცირდა პარიზში ტურისტების რაოდენობა, რაც განსაკუთრებით შეიმჩნევა ალბათ დიდ სავაჭრო ცენტრებში, როგორიც არის გალერი ლაფაეტი, პრენტამი და ბონმარში. რაც შეეხება საკვების, მედიკამენტების თუ სხვა საჭირო ნივთების შეძენის პრობლემა დღესდღეობით პარიზში არ არის. ერთადერთი პრობლემა რაც არის, ნიღბები და ხელის სადეზინფექციო ხსნარები გააძვირეს აფთიაქებში. დაახლოებით ერთი ნიღაბი 7 ევრომდე ღირს.
ჩვეულ რეჟიმში ცხოვრებას განაგრძობენ ესპანეთშიც. ქართველი სტუდენტი გიორგი არონია უახლეს ცნობებს მადრიდიდან გვაწვდის. როგორც ხედავთ, მე ახლა ვიმყოფები პუერტა დელ სოლზე. მადრიდის ერთ-ერთ ყველაზე ტურისტულ ადგილას, სადაც როგორც თქვენ ხედავთ, ხალხის მიოსვლა მიმდინარეობს. პანიკა არ შეინიშნება, ხალხი არის მშვიდად. იგივე ვითარება არის ბაღებში, სკოლებში და უნივერსიტეტებშიც. სწავლა მიმდინარეობს ყველგან, არ არის არანაირი პანიკა. ერთადერთი გამონაკლისი არის ჩემი უნივერსიტეტი, University, რომელშიც იმის გამო რომ დადასტურდა კორონავირუსის ორი შემთხვევა, ორივე ჩამოტანილი იყო იტალიიდან. უნივერსიტეტის საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ იმ სტუდენტებს, ვისაც კორონავირუსის საფრთხეების გამო არ უნდათ უნივერსიტეტში მოსვლა, შეუძლიათ ლექციებს ონლაინ ფორმატში დაესწრო. გერმანიის ქალაქ ბონში მცხოვრები ნუცა გოზალიშვილის თქმით, დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადავიდნენ ნორდრაინ-ვესტფალენის მიწაზე არსებული დიდი კომპანიებიც. ბონის სკოლებსა და ბაღებში სასწავლო და სააღმრთელო პროცესები არ შეჩერებულა. დაიკეტა მხოლოდ ის ერთი სკოლა, რომლის მასწავლებელსაც დაუდგინდა კორონავირუსი. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ბევრი ორგანიზაცია გადავიდა დისტანციური მუშაობის რეჟიმზე. მაგალითად, ჩემს სამსახურშიც გაიცა ძალიან მკაცრი რეკომენდაცია, რომ შემდეგი 2 კვირის განმავლობაში მხოლოდ სახლებიდან ვიმუშაოთ და ოფისში არ გამოვცხადდეთ. გერმანიაში დაინფიცირებულთა რაოდენობით პირველ ადგილზეა ნორდრაინ-ვესტფალენი. აქ კორონავირუსით დაინფიცირებულ ადამიანთა რიცხვი გაიზარდა დაახლოებით 300-მდე, რაც მეტწილად განაპირობა ბოლო 2 კვირის განმავლობაში ჩატარებულმა საკარნავალო ღონისძიებებმა. ეს კი ამერიკაა. ნიუ-იორკის შტატი, სადაც ადამიანები კორონავირუსის გავრცელების საფრთხის გამო პროდუქტებს წინასწარ იმარაგებენ. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ რაღაც ორის შემთხვევაა დაფიქსირებული, მაინც ვიტყოდი, რომ არის პანიკა, ასე რომ საქართველოს ნამდვილად არ არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ამაზე ასე ნერვიულობენ. ასევე უნდა გითხრათ, რომ ჩემ და გასაოცრად ძალიან დიდ დეფიციტია მასკები, პირბადეები და ხალხს უწევს, რომ ონლაინით გამოიწეროს და ამას წინათ გავიგე, რომ ონლაინზეც უკვე დეფიციტია. ამ დროისთვის კორონავირუსით დაინფიცირების შემთხვევა 85-ზე მეტ ქვეყანაშია დაფიქსირებული, თუმცა სტატისტიკა ყოველდღე იცვლება. უცვლელი რჩება ვირუსის გავრცელების კერა. ჩინეთის ერთ დროს ხალხმრავალი ქალაქი უჰანი, რომელიც დღეს ცარიელია. ქუჩებში თითქმის არავინ დადის და ადამიანების ხმასაც დღეს აქ უკვე იშვიათად გაიგებთ. სიუჟეტი იყო, დიდი მადლობა სოფო გოზალიშვილს. რა თქმა უნდა, კორონავირუსის თემა გაგრძელდება გადაცემა ანატომიაშიც, რომელიც ზუსტად დილის შოუს დასრულებისთანავე დაიწყება. შემოგვიეთ ანდრო მაჭავარიანი, გადაცემის ერთ-ერთი წამყვანი და ანდრო, გითხარი რა იქნება დღეს ანატომიაში? ანატომიის დღევანდელი ეთერი მთლიანად კორონავირუსს ეთმობა. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ბოლო პერიოდში ყველაზე აქტუალური თემა არის ჩვენს ქვეყანაში და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, მთელ მსოფლიოში. აქედან გამომდინარე, სტუმრები იქნებიან. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვეცადეთ, რომ მაყურებლისთვის ყველა საინტერესო კითხვისთვის მოგვეყარა თავი და ამ კითხვებში გაგვიერთიანებია ყველაფერი, რაც თქვათ გვაშინებს, რაც გვაეჭვებს, ან რაღაცა თქვათ ბოლომდე ვერ გავიგეთ. და რეკომენდაციები რა უნდა გავაკეთოთ პრევენციისთვის, ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა. ამირან გამყრელიძე, თენგიზ ცერცოძე იქნებიან ანატომიის სტუმრები. ყურში უკარნახებენ, რომ დრო არ გვაქვს, ამიტომ უნდა დავემშვიდობოთ მაყურებელს და ასე რომ გვიყურეთ და ძალიან საინტერესო გადაცემა. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. დროებით. ხვალამდე. კარგად.